მოგესალმებით მეგობრებო. Მე გახლავართ მზია კერესელიძე, საქართველოდან, საქართველოს რეგიონალური განვითარების კურატორი. დღეს ჩვენს გვექნება წარმოდგენილი თქვენს წინაშე უნიკალური პროექტის თემა. ეს არის Skyward Community-ის პროექტი, რომელიც ანხორციელებს დღეს 2014 წლიდან ანატოლი უნიცკის ინოვაციური სატრანსპორტო სისტემების სააქციო ინოვაციური სატრანსპორტო სისტემების სააქციო პაკეტების და მისი კრაუდინვესტინგის მეთოდით მისი პრეზენტაციას. დღეს მეგობრებო, თქვენ გექნება საშუალება მოусმინოთ არა მარტო ჩვენ საქართველოს გუნდის წარმომადგენლებს, არამედ კომპანიის მართლობითი საბჭოს წარმომადგენლებს, წევრებს, რომელთაგანაც თქვენ შეგიძლიათ მოისმინოთ უამრავი სიახლე, რაც დღეს კომპანიაში არის, ის რაც გაკეთდა დღემდე, ის რაც არის დაგეგმილი დღეის მერე და ყველა ის სიახლეები და საინტერესო პერსპექტივები, რომელიც ამ პროექტს გააჩნია. დღეს გექნება საშუალება ასევე მოისმინოთ და ნახოთ პირადად გაიცნოთ ადამიანები, რომლებიც ხელმძღვანელობენ ამ პროექტს, რომლებიც აქტიურად მონაწილეობენ საქართველოს გუნდის მეშვეობით, არა მარტო საქართველოში, არამედ საზღვრებს გარეთაც და მათი მოღვაწეობა ნამდვილად რომ არის ძალიან წარმატებული და საქებარი, მინდა გითხრათ. დღეს თქვენ ამ ადამიანებს გაიცნობთ. ორიოდე სიტყვით მინდა გაგაცნოთ საქართველოს გუნდმა რა გააკეთა ამ წლების განმავლობაში. ჩვენ მქონდა პატივი, შემოსულიყავით ამ პროექტში 2017 წლიდან. აქ არის გაერთიანებული საქართველოს საზოგადოებიდან ძალიან დიდი ნაწილი, დაახლოებით პირადად მე რაც ვიცი, თუმცა შეიძლება უფრო მეტიც არის, 1700-მდე ინვესტორი. ამ 1700 ინვესტორიდან, მეგობრებო, არიან ძალიან ბევრი დიდი პროცენტი მსხვილი ინვესტორები, არიან კვალიფიციური ინვესტორები, დაახლოებით 104 კვალიფიციური ინვესტორი არის. აქედან არის 6 ადამიანი, რომელიც ევროპის სკოლის გადამზადებულია და სპეციალურად კომპანიის ხელშეწყობით მოხდა მათი გადამზადება. საქართველოს ყავს 3 ექსპერტი, რომლებიც ნამდვილად თავიანთი საქმის ექსპერტები არიან. არის ლიდერთა საბჭო, რომელიც ნებისმიერ ინვესტორს, ნებისმიერ ადამიანს, ნებისმიერ საზოგადოების წევრს, დაინტერესებულ კლიენტს, ნებისმიერ კითხვაზე გასცემს პასუხს. და თქვენ ამის საშუალება ყოველთვის გექნებათ, არის ჩვენი საკონტაქტოები ყველგან. დღეს ეს პროექტი, მეგობრებო, დიდი, ასე ვთქვათ, დიდი განვითარებით მიდის მსოფლიო ბაზარზე. არ მინდა რომ დღეს მე წავართვა დრო ჩვენს მართლობის საბჭოს, რომ მათი ლაპარაკონ ამის შესახებ, მაგრამ ორიოდე სიტყვით მაინც გეტყვით, რომ ეს პროექტი 2014 წლიდან ხორციელდება. დღეს რეალურად რაც არსებობს, ეს არის მინსკში, მარინა გორკაში, პოლიგონზე აშენებული ეკოტექნოპარკი, სადაც არის 11 სისტემა სერტიფიცირებული. ეს არის სადემონსტრაციო საჩვენებელი ცენტრი დელეგაციებისათვის მსოფლიოსთვის გაკეთებული, სადაც ისედაც ყოველ აგვისტოს თვეში ანატოლი უნიცკი სტუმრობს უამრავ დელეგაციას მათ და ნახულობენ ისინი ამ სისტემებს და რეალურად განვითარებული პროექტები, რომლებიც უკვე 2018 წლიდან არის ექსპლუატაციაში, ასე ვთქვათ, უკვე რაც შეგიძლიათ რეალურ პროექტებში დაინახოთ. ეს არის არაბეთის ემირატებში და დღეს თქვენ ამის შესახებ უამრავ ინფორმაციას მოისმენთ. მე მაქვს პატივი, რომ წარმოგიდგინოთ პირველი გამომსვლელი, ეს გახლავთ ქალბატონი ირინა ვოლკოვა, რომელიც ხელმძღვანელობს პატივსაცემულო მსმენელებო მსოფლიო დონეზე ყველა ქვეყნის რეგიონალური განვითარების კურატორების სისტემას. უძლიერესი პიროვნება, აქვს ძალიან საინტერესო წარსული, არის პროფესიონალი თავის საქმის, არის ექსპერტი ამ საქმის. და მე მინდა ახლა თქვენს წინაშე წარმოვადგინოთ, თქვენ მას მოისმენთ რუსულ ენაზე, ქართულად ეს არ იქნება, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ ჩვენი მსმენელი და ჩვენი საზოგადოება საკმაოდ კარგად გაიგებს რუსულ ენაზე მათ გამოსვლას და მე მინდა ახლა წარმოვადგინოთ თქვენს წინაშე ქალბატონი ირინა ვოლკოვა. Госпожа Ирина, я вас прошу, я хочу вам дать слово, если можно, присоединитесь. Итак, я надеюсь, меня хорошо видно и слышно. Да, коллеги? Мзи, огромная благодарность за ваше представление. И вообще всегда душа поет, сердце радуется, когда мы выходим на контакт, на связь с Грузией. Поэтому, уважаемая Грузия, гамарджоба, мне хочется сказать, еще раз всех поприветствовать, потому что вы у нас особенная команда.
Это как раз та команда, на которую можно положиться, которая точно 100% наша. И, конечно, мне очень хочется поблагодарить Амзию за такую вот большую ответственную работу, за эту силу, за эту мощную энергию, которую, благодаря которой в Грузии у нас работает целая команда и работает очень хорошо. Поэтому я еще раз всех вас приветствую, коллеги, и очень рада всегда с вами выходить на общение. У нас сегодня очередной телемост, круглый стол, рабочая встреча, телемарафон. Можно называть по-разному, но цель такая, что мы хотели бы сегодня очень послушать вас, не просто выступать и дать вам очередные новости, которые мы тоже для вас приготовили, и обязательно поделимся своим сегодняшним настроением и новостями, но также самая большая цель – это, конечно, услышать вас. Для нас очень важна ваша обратная связь, чем вы живете, что для вас на сегодняшний день актуально, и мы расскажем, что мы также делаем. И несмотря ни на какие ограничения, сейчас начинаются уже различного рода ограничения убираться, очень многие начинают передвигаться, больше встречаться. Я знаю это по обратной связи от многих очень наших лидеров. И вы знаете, вот на сегодняшний момент уже очень многие лидеры начинают собираться и мотивировать друг друга, делиться различного рода, в общем-то, своей мотивацией, как они продвигаются и так далее. Я надеюсь, мы тоже сегодня от вас это услышим. Что мне хотелось бы сегодня сказать, что вы знаете, как бы сейчас какие бы ни были ограничения, но мы на сегодняшний день уже оказались на очень серьезном этапе. Вот если говорить о моей личной мотивации, я в этом проекте с 2014 года. И вы знаете, уже такая красивая круглая дата, и я сейчас на сегодняшний день понимаю, какой серьезный путь мы уже прошли и подошли к тому этапу, о котором сейчас уже говорим не мы, говорят СМИ. Буквально сегодня вот мне попалась на глаза статья, где пишут, что уже обнародованы маршруты нового воздушного такси и тому подобное. То есть каждый день мы сейчас видим в СМИ, в официальных СМИ различного рода новости, подтверждающие о том, что двигается проект с очень большой скоростью. И я надеюсь, что ближе к времени Экофеста мы также узнаем много новостей, но чем возможно, мы обязательно поделимся сегодня. Но каждый делает свою работу, и мы в том числе. И мне хотелось бы сегодня сказать о том, что мы тоже не стоим на месте. Мы очень серьезно сейчас подходим к проработке новых инструментов. Сейчас, в данный момент, вы знаете, что мы даже начали серию обучающих процессов. У нас буквально вот вчера только был один из первых вебинаров. То есть это подготовка, в общем-то, к возможности запуска брокерских услуг в том числе. Но мне хотелось бы буквально вот пару слов сказать об этом обучении, об этой серии, которая сейчас началась. Это очень важно, потому что сейчас у очень многих, я знаю по обратной связи, знаете, начинается вот такое, как новое дыхание. И те новые люди, которые только что подключаются именно в этот период, знаете, на них просто обрушивается вот какая-то глыба, огромная волна информации, которую даже невозможно переварить. И наша задача сейчас максимально скомплектовать знания, понимание, структурировать инструменты таким образом, чтобы вам было очень удобно и комфортно сотрудничать. Поэтому на основании опроса, который мы сделали, на основании многих переговоров с нашими лидерами,
мы поняли, что нужно начинать с главного, с чего? То есть вот прямо сразу исключить все допускаемые ошибки пошаговые, которые только могут возникать в нашем сотрудничестве, в вашем сотрудничестве. И поэтому мы остановились на трех основных слонах, если так можно сказать, на трех очень сильных ногах. Как правило, это самые такие большие акценты, которые обозначили наши лидеры, и вы в том числе. Где брать новых людей? Нужны новые люди. Как максимально быстро, вот с минимальным количеством времени достичь результата, то есть и как сделать этот результат с минимальным количеством времени. Поэтому на сегодняшний момент эта система практически проработана, она уже в дальнейшем она будет автоматизирована. Вы сейчас как первые ласточки, которые проходят эти вебинары. Кстати, сегодня уже в чате региональных кураторов первый вебинар выставлен. Нам очень важна ваша обратная связь, потому что именно с вами вместе, с вашими практическими навыками, запросами, вопросами мы идем дальше и обязательно это все учитываем. Еще очень одна важная вещь, которую я хотела сказать и которую обозначили очень многие лидеры, это то, как важно исключить все ошибки, но еще как важно и как правильно помогать своим новым людям. Вот это, пожалуй, очень такой важный момент. На этом очень много получается застревания или рассыпания бизнеса, потому что нет этих навыков. Это тоже будет обязательно включено, и мы это очень серьезно проработаем. Поэтому я надеюсь, что мы будем дальше идти в очень активном таком темпе. У нас сейчас действительно уже устоявшаяся серьезная команда с профессиональным пониманием и экспертским таким пониманием дальнейшего пути, как двигаться профессионально, как присопровождать наших инвесторов, партнеров. Мы максимально сейчас делаем все, чтобы очень многие процессы могли быть автоматизированы в ваших ЛК. Вот правда, делается очень большая работа, которую кажется иногда вот в моменты затишья, как будто бы ничего не происходит. Нет, я хочу вас заверить, что мы очень активно работаем. Мы очень активно действуем, не стоим на месте, и мы очень хотим двигаться дальше именно вместе с вами. И я передаю слово следующему выступающему и буду рада сегодня вас также слышать. Еще раз благодарю вас за ваши сердца, за ваши навыки, за то, что вы с нами, и у нас все получится. Всего доброго, коллеги! Мы на связи. Благодарю, Ирина. Большое вам спасибо за включение, за нашу поддержку. Мы очень гордимся, что мы на ваша команда. Вот лично ваша Ура! Команда этим гордимся. Да, спасибо вам большое. Спасибо. Эхла мемида цармогидгинот меоре гамомсулели, ромелиц арис компаниис мартвелобити сабчос цеври Чехетидан, мегобребо, эс ари адамиани. Ромасадзе, удидеси гамоцилеба бизнесан дакавширебит, дгэс хэмзгуанелобс Европис нацилс, асе ткат, квэкнебис, Европули квэкнебис нацилс, квэлэзэ диди квэкнебис, да, диди брунэбис, залэн диди квалифициури экспертэбис, да, топ экспертэбис хэмзгуанелия. Сари адамияни ромэлна чекмна, чуэни састалу система, ромэлэс михуас, укэ ори цэлицадия, чуэн пирдапир этэрши гамавдиварте, да, михуас, э система, да, ам системис мешобит, ძალიან ბევრი партнеры გაიზარდა, ქალბატონმა Ирина Махсена, ეხლა ახლების სწავლა განათლების საკითხი, როგორ უნდა წავიდნენ წინ, როგორ უნდა განვითარდნენ ამ კომპანიაში, და ჩვენ რაც ამ კომპანიაში ვართ 2017 წლიდან და ეს იყო დაწყებული 2014 წელს,
Орията чуть метицелидан, мегобребо, титул партнер, титул инвестор шедзло, акцелин диди гану таребичус мирция, если не ария надамени, бромлеба самазе изрунес, пинасура датски, ром, айванат, партнеры вида, гадам за дебагайк, это билет, мачорис, мевахсенец, эгадно, мекси адамения, да, дреса картолуши, сорет мати меухевитаса, чвени, залис мхмевитац, грзелдеба, есть институты, я сет, как гану таребис, авлизда, მომავალი პერსპექტივების და ახალი პროფესიების და ასე შემდეგ. Ამ მიმართულებებზე შემდეგ ჩვენ კიდე ვისაუბრებ და ეხლა მე მინდა სიტყვა გადავცე ბატონ ფრანცისეკ სოლარს. Господин Францишек Солар, я вам передаю слово, я вас представила. Прошу вас. Спасибо, Мзия. Доброго времени суток, друзья, партнеры, инвесторы проекта Skyway. Я очень рад быть здесь с вами. Хочу я вам пожелать успехов, радости, особенно здоровья. Но перед этим, как я начну презентацию, я бы хотел вам сказать, что я никогда не забуду тот день, когда я был в Тбилиси вместе с вами. Этот последний день мне таксист везел в Эйпорт. И когда я сказал ему, что я из Словакии, он чуть не выпрыгнул с такси, потому он сказал мне, что он как солдат был в Словакии, даже знал моего дядю, который в это время был председателем округа там в Словакии. Мы так разговаривали с такси, и он сказал, что ему очень нравится один фильм. Это «Рача, любовь моя». Это очень красивый фильм, который был сделан, я не знаю, 40 лет тому назад. И мы очень-очень дружно поговорили. Но он даже не хотел деньги, когда привез меня в Эйпорт. Это очень такая прекрасная история, что случилось со мной в Тбилиси. Я очень бы рад, когда было время, что еще раз посетить ваш прекрасный город. Но пойдем на презентацию. Я бы хотел очень коротко поговорить, потому что вы знаете, что для меня говорить по-русски – это не как по-словацки, но я сделаю все, чтобы было хорошо. Мы все знаем, что уже мы 25 июня компания переехала на ЭКП-14-2. Я очень рад, что мы начали работать более оптимально в условиях пандемии, как уже и Ирина Волкова сказала. Но я думаю, что помимо сложной ситуации с вирусом короны, работа продолжается, потому что мы научились эффективно работать в рамках рабочего графика, онлайн-системы, независимо от того, где находится человек. В этом случае я бы хотел пару слов. Мы когда были с Владимиром Масловым во Вьетнаме, мы 4 недели мы были в карантине, но и через эти 4 недели мы работали. У нас были вебинары, у нас были встречи через Zoom. Но мы нашли эту возможность, как работать в условиях пандемии, в условиях карантина. Первая новость, которую я бы хотел вам сказать, что на официальном сайте Unity String Technologies был опубликован материал о том, что компания подтвердила свое участие в выставке Expo 2020. Это меня не изменилось, это Expo 2020,
которая пройдет с 1 октября до 31 марта 2022 года в Дубае. Но мы будем видеть условия, мы будем видеть, как эта ситуация с коронавирусом будет. Ну и после этого мы будем знать, чи, если там будет возможность организировать поездку или как мы договоримся в правлении Skyward Community и быстро вам даме знать. Как уже Ирина тоже говорила, очень-очень много публикаций есть в международном СМИ об успехах Skyway проекта в Арабских Эмиратах. Вы знаете, что в месяц июнь там английские издания Gulf News, Calais Times и Time of публиковали материалы о текущих успехах United Stream Technologies в шарже и планах развития компании в Арабских Эмиратах. Там очень много-много материалов. Я сегодня читал о СМИ из Индии, что эти журналисты посетили тоже в прошлую неделю этот место в шарже и публиковали о технологии Skyway. Это очень-очень хорошо для нас, потому что уже сейчас публикацию об этом проекте не делаем только мы, не делает только United Stream Technologies, но эту публикацию и объявления и материала о успехах Skyway технологии делают и журналисты, и международные СМИ. Это очень-очень-очень хорошо. Мы знаем, что уже в шарже действует 400-метровый испытательный трек, по которому уже курсируют пассажирские перевозки со скоростью 50 км в час. И там тоже сейчас уже есть и грузовой транспорт, а сертификация продолжается. И в стадии строительства находится еще две линии протяженностью 2,4 километра. И по словам представителя центра UST в шарже, первая из этих трасс будет завершена к открытию Экспо в октябре этого года. И вторая будет открыта в мае наступающего года. Это очень радуется, что развитие Арабских Эмиратов, но не только в Арабских Эмиратах, и в других странах, как уже я сказал, мы посетили с моим коллегом Владимиром Масловым Вьетнам, и там тоже мы готовляем проекты, и я думаю, что будет очень резко все сделано, и мы представим эти проекты господину Юницкому в Минску, можно в наследующем месяце. Как уже сказал и Хусейн Аль-Махмуди, также сказал, что транспортному агентству UST удалось решить проблему заторов на дорогах, поскольку линейные пути более эффективны и не занимают большие площади. Что мы в новостях можем еще сказать? Сейчас мы создаем агрегатор знаний, об этом уже Ирина тоже сказала, это будет сначала в русском языке, потом на
других языках для тех, кто только что присоединился к проекту, узнайте, какие глобальные события произошли и что будет. Но нам нужно знать, что Unity Stream Technologies – это международная инженерная компания, занимается проектированием, строительством и сертификацией высокоскоростных газотранспортных и грузовых транспортных систем. Но очень хорошая известь, что перспектива занятия мирового рынка этой технологии, этих транспортных услуг до 50%. Это очень хорошее, нам надо знать и внимать, и говорить об этом нашим новым друзьям, которые приходят в нашу компанию Skyward Community. Я бы хотел вам показать официальные сайты, с которыми вы можете использовать эти сайты о компании, официальные линки, новости компании, официальный сайт генерального конструктора Анатолия Юницкого и на YouTube с этими сайтами и ссылками можно использовать. Но то, что мы в Skyward Community готовим к дальнейшей работе, уже подготовка брокерской кампании идет полным ходом. Разрабатываются маркетинговые инструменты, услуги, выбирается директор по развитию. В рамках подготовки системы продажи, обучения могут быть интересные переговоры с бывшими руководителями отделов продаж крупных национальных брокерских компаний. Это очень важная вещь, потому что наш продукт интересный. Поэтому я не исключаю, что переговоры пройдут и профессионалы высочайшего уровня, подготовят брокерские направления нашей компании. Но я не буду много говорить об этом. Я эту презентацию вам после сегодня отдаю. Я ее отправлю в Skype. Вы можете после этого все посмотреть. Немного слов я бы хотел о этих проектах в шарже. Эти новые фотографии профессиональные из научно-исследовательного центра UST в шарже. Мы уже знаем, что Экодом полностью готов. Это одновременно гостевой дом и приемная и также центр исследований и разработок UST в шарже. Я уже сказал об этой легкой трассе, которая уже готова, но и продолжается строительство тяжелой трассы с пролетом между столбами более 200 метрова. Это было необходимо, чтобы продемонстрировать потенциал грузовиков для использования в конкретных адресных проектах. Но я не буду говорить о сравнении видеотранспорта. Мы все знаем, что наш транспорт Skyway, транспорт Unity Stream Technologies компании, это наиболее хороший транспорт в целом мире. И как уже и господин Юницкий сказал, в этом году мы начнем строить несколько адресных проектов. Поэтому я всегда говорил, что только бизнес для нас начинается сейчас. Но очень интересно есть эта подготовка стенда линейного города
Потому что я знаю, что когда Юницкий что-то сделает, он это не сделает только чтобы это было. Я лично думаю, что об этом будет много-много говорено на выставке Экспо 2020 в Дубае. И уже этот линейный город, уже там есть, я так думаю лично, заявка на этот проект. Но, конечно, как я сказал, мы уже прошли, и Ирина Волкова тоже сказала, что мы прошли уже суд дорог в этой кампании, но нам надо еще завершать 15-й этап. Но я бы хотел вам сказать то, что господин Юницкий сказал в интервью, что 15-й этап будет, может, 1,5 или 2 года, когда мы построим высокоскоростную технологию, но финансирование может быть закончено и в течение или в конце этого года. Это, что нам надо знать, что сейчас, это время нам нужно, чтобы нам нужно приготовиться на обновление и на СВС токены. Я сегодня читал новую известность на странице Unitsky String Technologies. Более информации об этом мы вам отдаем, когда мы встретимся на разговор с господином Юницким. Но эти вопросы, которые я здесь дал, я не буду делать комментарий к этим вопросам. Как уже я сказал, я эту презентацию я вам передам, и можете ее посмотреть. Но очень хорошая известность касается нашей компании Skyward Community и компании Unitsky Stream Technologies, что уже сейчас многие люди понимают, что сейчас, когда общество, наша компания пережила пандемию, появляется все больше и больше возможностей, и нам надо с этими возможностями использовать. Я благодарю вас. Я очень рад, как я сказал, что я здесь с вами могу быть. Я тоже посмотрю и услышаю, что вы скажете, что бы было нужно сделать нам, как членам правления, чтобы ваша работа проехала очень-очень хорошо. Я люблю вас. До свидания. Я думаю, Мзия, что вы организуете встречу в Тбилиси этот год. Я очень рад бы там приехал еще раз. Благодарю вас. Спасибо за внимание. Благодарю, Франтишек. Большое вам спасибо за вашу поддержку, за ваше выступление. Мы всегда готовы принимать наше правление в Грузию. Всегда. Но в это лето мы вас приглашаем. Спасибо вам большое. Мегобрево, Саоцари ყოველი მათი გამოსვლა, როდესაც კომპანიის პირველი პირები გამოდიან და ჩვენი მართლობითი საბჭოს წევრები გამოდიან, ყოველთვის საოცარ ენერგეტიკას გვაძლევს, საოცრად სიახლეებს ვგებულობთ. ჩვენც კი მithumetes როცა სულ ვართ საქმეში ჩართული, ჩვენთვისაც არის ხოლმე ყოველთვის სიახლეები ამასთან დაკავშირებით. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ფრანციშეკს. ეხლა მე მინდა თქვენ წარმოგიდგინოთ ადამიანი, ბატონი ვლადიმერ მასლოვი, რომელიც არის პიროვნება, რომელმაც საქართველოში ერთ-ერთმა პირველმა გააკეთა ჩვენი მხარდაჭერა, როდესაც ჩვენ გამოვთქვით სურვილი, რომ ამ კომპანიაში შემოსულიყავით. ბატონი ვლადიმერ მასლოვი იყო პირველი ადამიანი, ეს იყო მისი ინიციატივით, როდესაც საქართველოში ჩამოვიდა ორი მართლობითი საბჭოს წევრი, და სხვათა შორის ეს იყო ერთი ვიზიტი არა, რამდენიმე ვიზიტი, რომ მათ საქართველოს აუდიტორიისთვის ჩვენი
საზოგადოებისთვის გააცნოთ ეს პროექტი და მინდა გითხრათ, რომ უდიდესი წარმატებით წარიმართა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ეს არის პროფესიონალი ადამიანი, რომელსაც აქვს ძალიან დიდი გამოცდილება როგორც ბიზნესთან დაკავშირებით, ასევე სახელმწიფო სტრუქტურებში მოღვაწეობასთან დაკავშირებით. იყო ტალინის ვიცე-მერი და ესეთი სტატუსი და ესეთი ადამიანები არასოდეს არ არის ისე, რომ ჩვეულებრივად გაიარონ ცხოვრება, მათ ყოველთვის აქვთ გამოცდილება ძალიან დიდი, მან თავისი ღვაწლი, თავისი ცოდნა, შრომა, ყველაფერი ჩადო აი ამ კომპანიაში. ეს არის ადამიანი, რომელსაც მიყავს სისტემატიური ვებინარები 2014 წლიდან და მუდმივად პასუხობს კითხვებზე, პასუხს აძლევს ინვესტორებს, დაუღალავად შრომობს აი ამდენი წლის განმავლობაში და დღესაც მიმდინარეობს მისი ვებინარები როგორც ტრადიცია. ეს არის უძლიერესი სისტემის ხელმძღვანელი და მე მინდა წარმოგიდგინოთ ახლა ბატონი Владимир Маслови. Господин Владимир, я вам передаю слово, я вас представила. Добро пожаловать. Добрый вечер, дорогие друзья. Я рад вас всех видеть. В здравии, в хорошем, все хорошо выглядите. Я благодарю всех, кто передо мной выступали. Я хочу сказать одну такую вещь, что когда я слушал своих коллег, то мне вспомнилась первая встреча наша с Мзией и с Давидом в Тбилиси, когда мы приехали с господином Карповосом туда, и каково было начинать. Сегодня картина совсем другая. Кроме того, еще хотел бы остановиться на том, что, вы знаете, вот очень полезно такие мероприятия. Я слушал своих коллег и узнал кое-что, что невозможно узнать, если мы просто так общаемся. Поэтому они здесь как-то более широко открыли, и я ушки на макушке кое-что тоже узнал благодаря вам. Поэтому я бы хотел сегодня остановиться коротко, очень коротко, на важных моментах для понимания. Вот в чате у нас есть чат, в котором люди как-то реагируют на то, что происходит в мире, там, очень болезненно иногда относятся к тому, а вот информация прошла, почему нас официально об этом не сказали, и так далее, и так далее. Поэтому я немножко проанализировал и хочу с вами поделиться. Я, правда, об этом говорил уже на вебинаре, который был 1 числа, в четверг, и вы в записи можете там схемы посмотреть. Я сейчас не буду ваши головы забивать этими несколькими двумя схемами. Хочу просто на словах пояснить еще некоторые аспекты. Представьте себе, уже коллеги сказали, и мы все знаем, 2014-2021 год, период не маленький, и поэтому его можно разбить на три фазы. Первая фаза – это когда инициация проекта Unity Stream Technology, или как его тогда называли, Skyway. Вот. Это был период, когда только-только вылазили из ползунков и становились на ноги. Я помню, как Юницкий обнимал Unibike и говорил, что это второе рождение его в жизни, понимаете? То есть это первый этап заканчивался или первая фаза заканчивалась. Что здесь важно? Здесь важно то, что на всех фазах нашего проекта различно отношение. То есть что? Какой ресурс? Деньги. Деньги – это инвестиции. Какой следующий ресурс? Информация. Информация подавалась очень широко, все время нарастала, нарастала, начали вебинары, много вебинаров. Сейчас практически можно, когда я вхожу в расписание, я смотрю, сколько вебинаров, это просто колоссальная возможность расширить свое понимание о технологии, о возможностях и так далее. Следующая фаза – это когда сертификация и выход на рынок. Она практически заканчивается сейчас 14-м этапом, понимаете? И мы перешли или переходим 14-й этап, 2-й подэтап, мы переходим сейчас на фазу выход на рынок с адресными проектами. Есть несколько проектов, которые уже реализуются, но что здесь важно? Меняется информационная база. Почему она меняется? Она меняется, потому что организационно-правовые вопросы меняются или база меняется. Раньше все первые две фазы основным заказчиком или основным гарантом был Global Transport Investment, который через Eurasian Rail Skyway Systems Holding, те компании, акции которых даются нам или
доли, как их называют иногда, значит, часто, залог. Все, компания была одна или, скажем так, состав был один. Что происходит, когда мы переходим в адресные проекты? Появляется еще один субъект взаимоотношений, как минимум, это заказчик. Заказчик, он имеет очень большие права, он становится соинвестором. И у нас возникает или не возникает возможность тоже быть соинвесторами. И роль наша начинает меняться. Когда мы инвестировали в основной проект, то есть сертификацию технологии и вывод ее на рынок, это была одна история. И поэтому информация начинает тоже иначе подаваться. Поэтому будьте внимательны к той информации, которая гуляет в интернете. Вот, все больше и больше обращайте внимание на то, что происходит у нас в чатах. В какой-то степени SkyWorld Community, наше, скажем, интернет-пространство, оно будет все больше и больше, как уже мои коллеги сказали, подавать, скажем так, информацию для того, чтобы участвовать, становиться брокерской компанией и чтобы участвовать в финансировании. И я не исключаю, мы это вполне прорабатываем в инициации адресных проектов. То есть выход в какой-то степени со заказчика. Вместе мы ищем заказчика или же становимся на каком-то этапе тоже заказчиком, понимаете? Для Global Transport, назовем пока Global Transport Investment. Поэтому здесь это такой очень важный аспект и прошу это дело учитывать. Поэтому есть акционер, который инвестировал и поддерживал, кредитовал основной проект технологий, и сейчас появляется он. Так и остается. Он заинтересован в том, чтобы адресные проекты работали, и его должно интересовать только доход и эффективность адресных проектов. Но как только он переходит в роль акционера или инвестора в адресный проект, то он, конечно, хочет больше знать об адресном проекте. В другом случае он не получает такой обширной информации. То есть мой основной тезис, еще раз я его повторю, меняется поле информационное, или так называемый подход. Почему? Потому что правовые взаимоотношения начинают меняться, становится субъектов или, ну скажем, участников проекта больше. И это хорошо, и это радует. Вот. Теперь, что еще очень важно? Важно быть в курсе. Мне очень радует вот состав, который здесь участвует сегодня в этом мероприятии, марафоне или, ну скажем, ну, в нашей встрече, назовем это так. Вот, будьте очень активными. У нас впереди, как уже сказал коллега Франтишек, очень много. То есть работа и бизнес только начинается. Это мы, скажем, просидели мы 4 недели во Вьетнаме в карантине, а 4,5 дня мы работали. В эти 4,5 дня, активно общаясь с раннего утра до позднего вечера, мы, в принципе, поняли на всех этих встречах с топ-экспертами, с инвесторами, с возможными заказчиками, что работы будет все больше и больше, потому что они действительно имеют интерес. И это все поле для нашей работы, для наших структур, для наших команд, где и у кого они созданы. Поэтому я хочу пожелать вам активного лета, быть постоянно в курсе, быть внимательными, не, скажем так, с одной стороны осторожно, а с другой стороны, скажем так, положительно относиться к той информации, которую получаем. И перепроверять ее, прежде чем кому-то передавать, чтобы она не превращалась в то, что я или кто-то, или ты сказал, не превращалась бы в какую-то сплетню, потом придется ее как бы, ну, обелять или как-то еще уточнять. Поэтому вот самое основное, что я бы хотел вам сегодня сказать, а дополнительно вы еще можете прослушать, войти там немножко, послушать в этом вебинаре, запись ютубовская имеется. Поэтому я еще раз хочу пожелать вам всем доброго здоровья, активности, вам, вашим близким, именно хорошего благополучия, ну и до скорых встреч. Еще не, мы не знаем точной информации, мне задали на вебинаре вопрос, а когда Экофест будет? Я сказал, что я знаю одно правило. За 90 дней до Экофеста мы об этом узнаем. Ну вот сегодня 2 июля
90 дней вперед мы точно знаем, что не будет еще в эту дату. А когда потом будет, узнаем. И какова форма или формат этого экофеста будет, мы тоже... Мысли есть разные. Но мы узнаем об этом. Так что хочу еще вам сказать, что из Грузии, значит, грузинские железные дороги очень заинтересованы посмотреть, что происходит в Арабских Эмиратах. И по всей вероятности в ближайшее время придется им как бы организовать возможность посетить Объединенные Арабские Эмираты и Шаржу именно на нашу площадку, когда это будет, скажем так, целесообразно сделать, ну и возможно для них. Путешествовать сегодня очень тяжело, могу вам, если пересадки, это полный отказ, но речь не об этом. Еще раз я с вами прощаюсь и всего вам доброго. До скорых встреч. Спасибо большое, Владимир. Большое вам спасибо за поддержку, за выступление. Вы такие новости нам сказали, что мы порадуемся. Видимо, добро мы уходим, потом Владимир. Нам было тесари адамьяни ромелиц. Абсолютно рад, когда сакит хэпши. Ту финансурши, ту юридиуши, сияхле хэпши. А если амбе бицехла, радше хэба сакартулус, саскинигзо, самартулус, да. Им организации, ромле бицари, да, интересы были. Ам сакит хэпит, ойла присак мис кушиариста. Мартлат мизган вигебт хоме, дали амбер сияхле хэпс. Асэ ром, ман титон, ква адамек, идэв гави меоре, пром мизган, информация бисмигэба, шегидзлият, системат иурат, миси вебинаре бисаган, ромле бисчанацаре бисар чеба, да пирдапир этершиц, орку ираши эртхал, олтит батони Владимири, арис пирдапир этерши, да шегидзлият мас моус минут, и карис хоме уку, конкретули сакит хэби, ойла пертан дакавширебит. Шемдеги чуэнист умари да гамуцлели мегобребу арис Алексей Сухадоеви, რომელიც არ იმყოფება ახლა პირდაპირ ეთერში, მაგრამ მან სპეციალურად ჩანაწერი გაგვიკეთა და გამოგვიგზავნა. იქნება ახლა ჩართვა, ეს არის ადამიანი, რომელიც საქართველოში ჩამოვიდა, სპეციალურად შეხვდა ჩვენს გუნდს, რომელიც მუშაობს ასე დაუღალავად 2017 წლიდან ამ კომპანიაში. ძალიან დიდ ხარდაჭერას უკეთებს კომპანიას და ასევე ალექსეი სუხადოვი არის ახალგაზრდა საბჭოს წარმომადგენელი, რომელიც აბსოლუტურად ყველა თანამედროვე ტექნოლოგიებს, ყველანაირ თანამედროვე მეთოდებს იყენებენ, რომ ამ კომპანიაში იდგეს ყველაფერი მაღალ დონეზე და ფეხი აუწყოთ ყველანაირ განვითარებას, ყველანაირ წინსვლას. ეხლა რა თქმა უნდა, მე მომეხმარება ტექნიკური მხარდაჭერა, რომ ჩართოს მისი ვიდეო მასალა, მაგრამ მე მაინც მას მივესალმები და ვიწვევ ჩვენთან სასაუბროდ. Я попрошу запись Алексея Суходоева включить. Спасибо. Приветствую вас, дорогие друзья, на этом марафоне. Сегодня марафон в Грузии, у нас целый ряд марафонов сейчас проводится. И это нормальные сейчас условия для работы в пандемию. В первую очередь я хотел бы вам рассказать об инструментах, которые сейчас создаются для того, чтобы кратно и квантово увеличить и качество ваших продаж, и количество ваших продаж, и уровень чека. Потому что, конечно же, на таком уровне и этапах развития нашего проекта необходимо уже реализовывать сделки не на 100, не на, даже не на 1000 долларов, а на 10 тысяч долларов. И для того, чтобы это делать правильно, верно и корректно, не теряя партнеров, не пугая их высоким чеком, нужно, конечно же, прокачаться в продажах. Именно по этой причине сейчас создается под моим руководством система продаж и адаптации любого партнера, кто желает продолжить свой путь, от, начиная от обычного партнера, потом инвестора, потом консультанта и далее выше по статусам, которые у нас предусмотрены. И ранее у нас не было такой платформы, где человек смог бы войти и пройти по шагам для того, чтобы минимум задействовать своего пригласителя, и чтобы пригласитель просто уже те вопросы, которые вдруг новичок, новый партнер не смог реализовать, он подсказывал. Но
Вообще, эта система выстраивается таким образом, чтобы у человека не возникало вопросов, а что делать, а какой навык освоить, а какое видео обучение посмотреть, а какое домашнее задание выполнить, а как попрактиковаться. И все эти моменты мы сейчас оцифровываем. Именно поэтому мы рассылали в качестве социологического исследования различные опросы, различные Google формы. Это не просто так происходит, потому что мы действительно исследуем нашу аудиторию. С какими возражениями вы сталкиваетесь, на что нужно сделать максимум упор, за сколько по времени вы закрываете свою сделку. Конечно же, у нас есть некоторые моменты и в виде статистики, но живое общение, да, пускай через Google формы, оно не заменит статистические данные. Потому что, чтобы создать максимально адаптивную, максимально мощную и максимально удобную и применимую систему каждому желающему пользователю, кто желает развиваться в логике SkyVault Community, необходимо получить максимум информации. Это так называемые большие данные. И сейчас мы сотрудничаем с достаточно мощными специалистами. Вот вы, я надеюсь, все посмотрели вчера первый мастер-класс. Поставьте, я не буду сейчас, возможно, видеть в чате, поставьте от 1 до 10, кто был на этом мастер-классе, как вам эта информация. Потому что Наталья Иванова, это замечательный специалист, которая работала с Mercedes, с дочкой РЖД, с компанией Mars, с Церихом, с БКС брокерской компании, с Freedom Finance брокерской компании. И действительно, такого уровня наставника мы, возможно, не имели времени обрести и учиться у него до пандемии. Но сейчас это крайне необходимо, обучаться именно продажам, потому что продажи – это наш главный триггер. И я всех приглашаю на следующую встречу Наталье, потому что она очень серьезно прорабатывает моменты, которые необходимо сейчас сдать, чтобы не допускать ошибок в продажах на первых этапах, потому что на первых этапах отваливается максимальное количество сделок. И Наталья расскажет вам множество ошибок, как избежать провалов на первых этапах продажи. И на самом деле это 0,1 примерно из того, что мы готовим. Потому что будет специальная оболочка, специальная платформа, где каждый будет иметь ценность, просто даже входя в нее. Даже если у вашего партнера есть свой собственный бизнес, ему это будет полезно. И ему захочется даже продвигаться по этой платформе выше и выше, обретать статус в SkyVault Community. Сначала консультант, лидер, мастер и так далее и тому подобное. Потому что он будет получать новые навыки. Он будет получать новые доступы. И то, что мы ранее делали, к примеру, по Instagram, это появится на этой платформе, Michael Bank, но это было как-то все разрознено. И сейчас, воедино, постепенно, в SkyVault Community собирается основополагающее звено, которое толкнет наши продажи вперед. Это внутренний корпоративный университет. И когда мы его запустим, вы удивитесь, насколько быстро будут закрываться ваши продажи, насколько будут приглашать все больше и больше ваши партнеры, новых потенциальных партнеров, потому что они пожелают быть в этой системе. Это не просто система обучения SkyVault Community, либо продажам SkyWay, это в принципе навыки продаж. Но, конечно же, все будет адаптировано к нашему продукту. Именно к продукту компании Unit Sky String Technologies.
именно к SkyVault Community, именно к нашей специфике. Это не просто какие-то записи очередные по продажам, тренингов. Нет, это полная адаптация к нашему продукту. Именно для этого мы сотрудничаем с такими мощными наставниками, как Наталья Иванова. Если нам в будущем потребуется сотрудничать с международными наставниками, мы это сделаем. Потому что путь предстоит огромный. На 15 этапах ничего не заканчивается. И в этой платформе будет на ранних стадиях раздел «Стратегия SkyVault Community». И поверьте мне на слово, она обширная. И в завершении своего выступления я хотел бы вас еще раз пригласить на мастер-класс, на обучение Натальи Ивановой, которое пройдет 8 июля, в этот четверг, 18:00 по Москве, если не ошибаюсь. Следите за своими почтами. Если кто-то повыше статусом, от статуса консультант все получат, но попросите у того, у кого статус консультант, эту ссылку и приглашайте ваших партнеров, даже тот, кто думает сейчас вступать в наш проект. Потому что мы всерьез взялись за обучение для того, чтобы в 10 раз увеличить наш результат. Не на бумаге, не в теории, а в реальности. Благодарю за внимание. Счастливо! Благодарим Алексею за такое выступление, за такое радостное вещание. И Рогурц Могасен, это мы говорим, компания SkyVault Community, овал ты сакатеп симасром, суд чуен с гануитаре базе пикропс, чуен ориета чуд медитель дан моведит, киде ви меорем, сакартеолос гунди, маграм эс нишнав симасром, и кидан моколе були дгэмде, овал ты жгу акасети сияхлееби, овал ты сарис программа ромелис анвитареб чуен с проекчи адамиянебс, овал ты сарис сашвалебац инсулис гануитаребис, квалифициури партнеры бюро гавхтетида, არ ვიცი, სიტყვებიც არ ყოფნის, ხანდახან როგორ გამოვხატო ხოლმე, აი ეს აქტოვანება და დღეს აგერ მოისმინეთ თქვენ უკვე რომ წინ გვაქვს კიდევ ახალი ასე ვთქვათ სასწავლო სისტემა, რომელიც უკვე დაინერგა, პირველი ჩატარდა და მეორე იქნება რვაში. ბატონმა ალექსეიმ გამოაცხადა. ეხლა ყველაზე მოსაფერებელი და ყველაზე საპატივცემულო ჩვენთვის ადამიანები მინდა წარმოგიდგინოთ, ესენი არიან ჩვენი პარტნიორები საქართველოს წარმომადგენლები, საქართველოს გუნდის წარმომადგენლები, რომლებსაც აქვს უდიდესი ღვაწლი 2017 წლიდან ამ საქმიანობაში, ჩვენი გუნდი რომ ესე არის განვითარებული, რომ ასეთ პატივში ვყავართ ჩვენს კომპანიას და მოისმინეთ თქვენ როგორ გვაქებენ, იმიტომ რომ იციან ქართველების უნარები და შესაძლებლობები და ჩვენ ეს ვაჩვენეთ ამ წლების განმავლობაში და მე მინდა ახლა თქვენს წინაშე წარმოვადგინო ადამიანი, რომელიც იყო ერთ-ერთი პირველი რომ არ შეფერხებულა პირველივე წინადადებაზე, პირველივე ინფორმაციაზე, რომ მიხვდა თუ რა პერსპექტივა ექნებოდა ამ პროექტს საქართველოსთვის, რა პერსპექტივა ექნებოდა ამ პროექტს თავის საკუთარი ცხოვრებისთვის, დაინახა მაშინ მომავალი და მე მინდა მას სიტყვა გადავცე. ეს გახლავთ ქალბატონი ანა დვალი, თქვენს წინაშე წარმოდგება გთხოვთ მოუსმინოთ. მიკროფონი ჩართოთ, მიკროფონი. მოგესალმებით ყველას. უპილოტო მაღალქაროსნული ეკოლოგიურად სუფთა სიმებიანი ტრანსპორტი შეიქმნა პლანეტის გადასარჩევად. როდესაც გავეცანი პროექტს, მივხვდი, რომ ეს იყო ტრანსპორტის სამყაროში ახალი სიტყვა, რომელიც რევოლუციას მოახდენდა ამ სფეროში. მისი სატრანსპორტო საშუალებები გადაადგილდებიან სიმებიან ესკადაზე, სადაც რევსები მაქსიმალურად არის გამოყენებული და გარემოზე ზიანის მიყენება მინიმალურია დაყვანილი. ეს არის მეორე დონის საგზაო სისტემა, გაცილებით იაფი, ვიდრე მიწისზედა და მიწისქვეშა მეტრო. პროექტი მოწოდებულია გადაწყვიტოს თანამედროვე სატრანსპორტო პრობლემები, გზები და ქალაქები გაანთავისუფლოს მანქანების მზარდინაკარგისაგან, ბუნება კი დაბინძურებისაგან. ის ჩვენი პლანეტის ეკოსისტემის აღდგენისთვის რეალური შანსია. სიმებიანი ტრანსპორტის ტექნოლოგიის გამოყენება კაცობრიობას 300 მილიარდ ტონაზე მეტი საწევი ეკონომიას მისცემს. მისი გაუხარჯაობა კი 106 მილიარდ ტონა ჟანგბადის ეკონომიას გვაძლევს. აი ეს გახდა მიზეზი, რის გამოც მე ამ პროექტის ინვესტორი გავ. შევიძინე მისი აქცია.
Момеца сашуалеба сапутари твалит менаха эш часанишнави транспортида. Белоруссияши халак Марина Горкаши давсребоди экопес, рамац цаушлели штабельдлеба дарма чемс. Сакатоло спикерис калбатон зия кереселицис дахмаребит, чем гунтан эртат визавле туробор гавзарду акциебис рауденова, рамац сагуцнобрат газарда чемишему савле. Партнерული программис чесавла мокца шесацлеблова. Сакутари, сул мцире инвестиции шемдек, сабонусе системит акциебис рауденова серьезулат гамизарда. Дгэс чеми гунди итвлис 21 лидерс, кут мастерс да ор экспертс. Чеми мизания рад шейдзлеба мети инвестори новито. Гавзарду акциебис рауденова 10 миллионов. Ракедан мирабули дивидендеби. Эхла минда цамогидгинот адамиани, ромелиц хваташорис квалапершип пирвелеби варт картвелеби да минда втква ром ам инновациури транспортис системебшиц эрт-эрти пирвели мгзаври иго. Эрт-эрти пирвели мгзаври эс адамиани родесат жер кидев ар иго датестили эс транспорти Белоруссияши Марина Горкаши. Ай асе мохта сакартолодан иго делегация гамгзавребули да эс адамиани агмошта эрт-эрти пирвели мгзаври. Ирунебас, ромосацаху, дидеси гамоцтилеба, самтауропа структуревши мушаобис, тависи гамоцтилеба, тависи цодна дгэс Skyway компанияши, соре таям проекчи, аси процентит монацилеобс, да квелапери, радски маса аукс гамонили цхоробаши, квелапери, максималро таукс гамохенебули, чуэни компанийц инсулисатус, там хардачерисатус, эс гахот батони Давид Гаценадзе, тхоот. Могесалмебит, диди мадлоба, приветствую вас, госпожа Ирина, господин Франтишик, господин Владимир. Я на грузинском буду сейчас говорить. Skyway Семебиан технология с нами транспорт, фарсфутер, радган маши давинахет, гевандилубис, мотхонилоба, мотхонилоба, да, ауцилубис, эртоблиуба. Экологис, экономиурубис, усабтхуэбис, от хоздати анцлевшим, чем кавшика мы любим сами строшим, ушел без периода, ставим тво, сакартвелоши интернетизации сада, чем гонши мобилуры кавшика мы любим системы без шемусла. Не, вроде со скавецани, ам сатранспорт, сам инновацию сатранспорту, сими пьян сатранспорту технологиас, вигцени ро, эсарис, абсолютно танхведраем технология ста, ту их саубарюко коммуникации бистарчи революции смохведриса, а кипо саубарюко уахуэс перспективаши, а сутхват революции с транспорти старчи, мисим интернизе бисада мобилюроби ствасалзи. Первый ряд скава, кэти ряд помда, гавти партнеры компанииса, да, шем думчи, рогут скалбатон нам сделан мулавсенат, Охта, еще эртерти калак из хемзуаны лубасада, а себе бизнес-сере бисертат, страведи калак Минскши, выхави сатаву пиши, выхави сатаву пиши, минаху, сеги шеоктит компания из хемзуаны лубас, минаху лэк цармуэба, выхави сеги полигонзе, да, и кац, как-то приват, гави сернет, наши дяди, тват, нарсе будет, наши ходу дори типис, транспорт, да, когда беднеры беру, как бы сэр не был массы. Аман, рамка напереба, если бы имден отштам бечтали, ро, пакту бриват, залян деди бидзги митца, с чем бегомши, тютон, рогор чемс, первым уват чартвас, максимально чартвас, ам проектчи, а севе, эс информация беру, мэр циклян чамовит анета, ик, ват, кадаге буду сурате бидал, ито едба, мэ витходеру, да, ачкара, сакартурус, согадат, вам проекты с инсулами, которые адамены заинтересованы, реально это находится в порядке. Я считаю, что мог бы уже руку, я на делегации по Сакартвелу, а сейчас уже раз из Калбату мама нацелочна, то есть я рад вам, что я бог сошел до Барук, и до Арайфа Чавидет, подугонцы Арамарто Минск, Арамет, Эхлах,
როცა იქნება დუბაიში. ამან განაპირობა ის, რომ მე თვითონ გავხდი სხვილი ინვესტორი და ერთი ინვესტიცია მას გაკეთებული და თვითონ გუნჩი, ჩემს გუნჩი არის ძალიან ბევრი სხვილი ინვესტორი კომპანიის მასშტაბით. Рамуца Skyway, Рамуца, ეხლა როგორც ჩვენთან რეპრეზენტიკის შედეგი არის Skyward Community. Მოცა საშუალება თვით რეალიზაციისა, სწავლებისა და გადამზადებისა ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში, მოგზაურობისა, უამრავი მეგობრის გაჩენისა ევროპისა და მეგობრისა და პარტნიორის გაჩენისა, ასევე ევროპისა და მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში. ძალიან ჭიდური და ახლო ურთიერთობა თვითონ კომპანიის ხელმძღვანელობასთან და დამფუძნებელთან. ამასაც მე ხაზს იმიტომ უსვამ, რომ თქვენ დღეს დარწმუნდით, მეგობრებო, თუ რაოდენ თბილი ურთიერთობა არის მათ მიერ და უშუალო ურთიერთობა. პირადად მე კომპანიის მიერ ორჯერ ვიყავი, ასე ვთქვათ, დაჯილდოებული თითოკვირიანი, ესე იგი, მოგზაურობით, აბსოლუტური დაფინანსებით ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში, როგორც კონკურსის გამარჯვებული. ასევე მე მიდაგეთხრათ, რომ 2 წლის მანძილზე, 3 წლის მანძილზე მე ვიყავი აზერბაიჯანის რეგიონული განვითარების კურატორი, ამ პანდემიასთან და პანდემიის შემდეგ ვეღარ მოხერხდა უბრალოდ იქ შეჩერებული ერთდროულად ეს თემა და ჰქონდა, ესე იგი, სერიოზული სამუშაოები ჩატარებული როგორც აზერბაიჯანში, ასევე თურქეთის რესპუბლიკაში. და ჩემი მოსამომავლო მიზანია, რომ როგორც საქართველოდან, ასევე ამ ორი მეზობელი ქვეყნიდან სერიოზული დელეგაციის, როგორც სამთავრობო, ასე ბიზნეს წრეებიდან დელეგაციის ერთად ჩავიდეთ სარჯაში, დუბაიში ფესტივალზე, ოქტომბრის თვეში, სოფლიო ფესტივალზე და ასევე, რა თქმა უნდა, მივიდეთ ჩვენს ინოვაციური ტექნოლოგიების პოლიგონზე სარჯაში და დავესწროთ, თქვათ, იქ ითქვათ, ეს რომ იქ შეიძლება იყოს გახსნა უკვე ამ ერთ-ერთი ხაზისა. Ну, მე მჯერა, რომ ეს ყოველივე ახალ ბიზნესებს Skyway-ს სატრანსპორტო ტექნოლოგიის და თვითონ ამ კომპანიის განვითარებას ჩვენს რეგიონში. მადლობთ ყურადღებისათვის. მადლობა, ბატონო დავით. მე მინდა გითხრათ, მეგობრებო, რომ ჩვენი საქართველოს გუნდი არის ძალიან მდიდარი ისეთი პარტნიორებით, რომლებსაც აქვთ ასევე თავიანთ პროფესიებში წარმატებული არიან და ამ ჩვენ საქმიანობაში ძალიან წარმატებული არიან, ჩვენ ვამაყობთ მათით და მე მინდა გითხრათ, რომ სულ სხვადასხვა პროფესიის ადამიანები არიან გაერთიანებული ინვესტორები ამ კომპანიაში, იმიტომ რომ დაინახეს სწორედ მომავალი ამ პროექტის, დაინახეს თავიანთი საკუთარი სარგებელის, რა თქმა უნდა, რაც ანატოლი უნიცკიმ ჩვენ გვიბოძა და ეს არის, მე მგონი, ძალიან იშვიათი შემთხვევა, რომ საქართველოში ევროპულ კომპანიაში ამის საშუალება ძალიან ბევრ ქართველს მიეცა და მე მინდა ახლა გაგაცნოთ ქალბატონი ეკა ბერიაშვილი, რომელიც არის პროფესიით ადვოკატი და ძალიან დიდი ენთუზიაზმით არის მხარდამჭერი ამ პროექტის. ეკა, გთხოვთ. მოგესალმებით, დიდი მადლობა ქალბატონო მზია, მივესალმები ყველა მონაწილეს და მსმენელს. მინდა ჩემი სიხარული გამოხატო პირველ რიგში, რომ მონაწილეობ დღევანდელ ჩართვაში და ჩემი გამოცდილება და დამოკიდებულება გაგიზიარო. მე 2017 წლიდან გახლა ვარ კომპანია Skyway Communities ინვესტორი და ბუნებრივია, გარკვეულმა გარემოებებმა განაპირობა მე ამ კომპანიასთან თანამშრომლობა რომ დავიწყე. უმნიშვნელოვანესი ჩემთვის რაც იყო, ეს არის ადამიანის უფლებები, მათი დაინტერესება და დაცვა ამ ინტერესების. ფინანსური საკითხების ბუნებრივია კომპანია, რომ რომელიც კმაყოფილებას, ანუ აფქვევს რომ იყან ადამიანებში, ეს არის ის, რომ სოფლიო მოთხოვნებს აკმაყოფილებს, ის რომ გარემოზე ძალიან დადებით გავლენას ახდენს და ეს მომავლის გეგმებში შედის ჩვენი კომპანიის და ეხლა ვცდილობ ჩართვაში რომ სულ მწვანე ფონზე ვიყო, იმიტომ რომ ეს არსებითად მნიშვნელოვანია და ეს წითელ ხაზად ასე ვთქვათ გაზდევს ჩვენს კომპანიას და ყველაზე მნიშვნელოვანი კიდევ არის ის რომ ადამიანები ბოლოს და ბოლოს უნდა დავწმუნდეთ იმაში რომ აუცილებელია ინოვაციური ტექნოლოგიებით შემუშავებული ტრანსპორტი, ასე მსგავსი ახალი სიახლეები, ანუ დავნერგოთ და მივაწოდოთ მსოფლიო ბაზარს, იმიტომ რომ ეს მოთხოვნადია ძალიან. ზოგადად კომპანიაში თანამშრომლობის დღიდან მე აღმოვაჩინე, რომ აქ
Арокс нишнелоба статус, арокс нишнелоба висрам ихтева, гокс пэла инвестория эртна ирад патрисацем да дафасе булия, да зогадад, цармате бис мисахтева, дэрт мушта чекрули, гундис монагария, эс пэла перида. Мэ пирадат компаниис гану амрави, савлеба ми вире, да ам савлебит, киде вупро гавом джобесе, буме бривия, чем сактия партнёрептан, таножема да упро эффектуриц гаухти, да, я мсике тебис газиареба, чем ты взяли, я мишнелования древандел дрес. Мегобрепс миндаром габузиаро, чем и гамот стилеба, чем и кетилганц оба компании смимак. Да, шеф тавазо, ром и саргебло нам шем твевит, да, гамо ирену компании сэхуэла ше тавазеба дроулат, дроулат, кавазлиерот гунди, кавазлиерот, чё ни куэхана эс, ирда пи, чё ни патриот улис, улис пэтеба, да, чем и мегобрепс, ама ше даме танхмебиян. Кисурев царматева спала, стат кента нертат, мед чем-то сусурев царматева. С мадловаром умисленет. Мадлова, эка диди мадлова. Мегобребо, чуэни компания Сакартвелос Гунди, мушаобда исет донезе, амцелебис ганмалубаширо, ман шедзло, эс информация Европис куэгнепшит гаэтана. Сакартвелодан цасули картвелеби ромлебит соплиоши схвалсхо куэгнепши мегоц эобен. Карда и мисаром, если залиан дак, а вы булеби да сакмиане бериан, тавиан, цховребаш икса да цариан, тамате бит кидев, аут ае сакмиароба, ромасад профессиул донези асрулебен. Меми да ткен цармогит гинот, калбатон и ертерти пирвели адамьяни, ромел мат залиан диди интересит моки да ам сакмес хели, залиан диди мхарда чера габук эта чуен да ам компаниас, эс гахлат элико нинидзе Италии дан. Моге салме бит хвелас. Skyward Community Company's проекты чем-то снишнолования. Первый – это инновации ури. На меоре ам компанияши шекмили транспорт и арис сис энергиазе момушаве, срапи, экономии ури, усаптхо экологии ура сурта транспорты. Ам проектма момца симшуиде, бедниереба, гарантиребули момавали, чеми да момдевно таобебис. Имеди имисаро момавали ахалгаздоба икнеба срулия джамтели. Дадганац гзебис пшенеблоба хтеба, Гаремос дабинзуребис гареше. Ам дрос арзиан деба, ар надгур деба мцуане сапари. Ам проекчи мохедри шемде гавиари тренингеби. Ди шедегадас висавле информации сторад гацема гашемон попепзе. Ром чемин циец улили шевидано компаниз ганвитаре баши. Итаз дачкар деба компаниз гадасуа ахал пазаши. Соплио сапондо биржазе. Мев гебулоб шемусавлепс бонуси сахит компаниидан. Ди шедегад ме гавзавде инвестиция. Висавле рогори мула паракеба сачиро, рогор мивитану информация да гавагебино чуэнс компанияши шекнили транспорти задебити мхареэби. Рата мети адамияни икос инвестори миси кетил гэобисатвис, да проекти страфат ганитаребисатвис. Мев гегмав компании шида самзаре улос инвестициебис да технологиебис шесавлас. Чеми инвестициебис газдас, да мин да укро мети инвестори мовизидо. Хвалиндели дгэц армомидгения компания сан эртат ганитаребит. Радган проектим соплиоши, арсебул хвала эрис армомадгенелс миссемс, усавтхода экономи урад гарантиребул момавалс. Ам компаниис дахмаребит, ме гавхтеби диди раоденобит акциебис пловели, рогор чем смиер моцеули инвесторэби, да монацилеобас мивигеб, бевр кердзо проектши. Мадлобт. Диди мадлоба, калботоно элико, цинсвас да ганвитаребас гисурэбт Италияши. Мадлобт. Мадлоба ткен. Мегобрэбо, чуэли шемдеги гамомслэли гахлавт калбатони тия гвазава, адамияни ромелис эртарти пирвали иго компаниидан, сакартвелодан роми иго мицоева гадамзадебазе компаниис хардаджерит. Эсари адамияни ромелис мудмиватари чартули процессепши, ромелис хэмзгонэлобс дгэс ачараши батумис гунс, арис царматэбули спикери, да, арис арматебули квалифициури партнёри. Тхолт кабатону тия. Маги салме бит, мец мохарули вар дхэс холас рам кхэдат. Омрэпс мэви салме ви гансак утрэбит, ими даром чвэнтис мишнолувани ахали адамин эфтан уртиэртоба, да айм информации смитодеба. Мэ вар скайвэви коммунитис профессионали, чвэнс проэкчу вуша опориятэш чвид медицлидан, вар акти ури мэц или монэц или акционер де партнёри, квалификацит мастэри, да квалифициури коучи, чвэнма проэктма мумца гаимтаре визат чвид реализаци сашуалеба, проэкция вскуала сачиро масалеби, расац вигани, чвэми гаимтаре виз, гаимтаре виз
მაღალ საფეხურზე ასვით შევქმენი ჩემი სისტემა და დღეს ვყავს ძალიან დიდი გუნდი, ასევე გავხდი ევროპის ფედერაციის ევროკოუჩის წევრი, 3 წლის განმავლობაში გავიარე გადამზადება ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში, ჩეხეთი, ბულგარეთი, თურქეთი, ვილნიუსი, უკრაინა, ლატვია, ბელგია, გერმანია, ესპანეთი, ბელორუსია, დუბაი, კონკრეტულად შარჟაში ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები გადაწყდა, როცა ჩემმა განვითარება მომცა საშუალება მენახას ემირატებში, შარჟაში პირველი კერძო პროექტის მშენებლობის დაწყების ობიექტი. სულ 6 ქართველი ვიყავით აი ამ 200 ქვეყნიდან. ევროპაში სწავლებამ გამზარდა და შემოსავლების გაზარდა ასევე. გავხდი სპიკერი და კომპანია ამაში მიხდის ანაზღაურებას. ასევე მაქვს ყოველთვიური შემოსავალი კვალიფიკაციის მიხედვით დამატებითი ბონუსი ჩემთვის. ამას ძალიან მნიშვნელობა ჰქონდა ჩემთვის. კომპანია არის ჩემი მხარდამჭერი, შემიქნა ყველა პირობა რეალიზებისთვის, განვითარება მოცა საერთაშორისო დონეზე აღიარება, რაც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო. Skyway ქმნის თავის ტექნოლოგიას, რათა მომავალში მთელ მსოფლიოში სხვადასხვა საწარმო შეძლოს სიმეგენი ტრანსპორტის სისტემების აშენება. მილიონობით სამუშაო ადგილია, მეგობრებო. უზარმაზარი საინფორმაციო ნაკადი და საქონელ ბრუნვის მოცულობა. ეს არის ყველაზე მსხვილი ბიზნესი ცივილიზაციის მთელი ისტორიის მანძილზე. Კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, რომ არსებობს ძალიან დიდი გუნდი, რომელიც უკვე დღეს მზარდია, მზად არის დააპროექტოს, ააშენოს და სრულყოფილი გახადოს მომავლის სისტემები პლანეტის ნებისმიერ წერტილში. ადაპტირება მოახდინოს კლიენტის ყველაზე მკაცრ მოთხოვნებთან. ასეთია ჩვენი ფაქტები. ანატოლი იუნიცკის მიერ ჩამოყალიბებული გუნდი წარმოადგენს უნიკალური ცოდნის და გამოცდილების გუნდს, სამეცნიერო ინჟინერული შეხედულების და მეთოდების დეტალურ დამუშავებულ სისტემას, რაც წარმოადგენს Skyway ტექნოლოგიის საფუძველს ეკონომიკის იმ დარგს, რომელიც ჩამოყალიბდება კომპანიის ჯგუფის მიერ პროდუქტების ბაზარზე გატანის შედეგად. ჩემი მიზანია შევქმნას ზრდადი კაპიტალი, რაც უკვე მაქვს. ამით გაიზრდება ჩემი მომავალი წელი დივიდენდებისა. ასევე მივიღო კერძო პროექტებში მონაწილეობა და ჩემი მიზანია პირველი კერძო პროექტი, რომელიც უნდა განვითარდეს, გასაგებია, რომ მონაწილეობს საერთაშორისო დონეზე, ეს უნდა იყოს ჩემს ქვეყანაში, ჩემს საქართველოში. და ეს აუცილებლად ეს მიზანი მიღწეული იქნება, რადგან დღეს მივესალმები იმ სიახლეს, რაც ბატონმა ვლადიმერ მასლოვმა ჩვენ კიდევ ერთხელ ჩვენთვის გააჟღერა და აუცილებელი იყოს ჩვენი სტუმრებისთვის. მე ვაკეთებ საშულთაშულო საქმეს. ჩვენი პროექტის მონაწილეებს გისურვებ წარმატებებს და ასევე პროექტი მასდევს საშუალებას ბევრი კეთილი საქმეები ვაკეთო. უამრავ ადამიანს დავეხმარო, ეს არის ჩემთვის საშულთაშულო საქმე. გისურვებ გახდით ჩვენი პროექტის მონაწილეები და იხარეთ აი ამ დიდი საშულთაშულო საქმეებით. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა თია, ძალიან დიდი მადლობა. მე მინდა ახლა წარმოგიდგინო ჩვენი პარტნიორი, მეგობრებო, ავსტრიიდან ადამიანი, რომელიც ასევე ამ პროექტში 2017 წლიდან არის ჩართული და ადამიანს, რომელსაც არამარტო ავსტრიაში, არამარტო საქართველოში, არამედ სხვა ქვეყნებში წყავს პარტნიორები, რუსეთში, აზერბაიჯანში ძალიან აქტიურად მუშაობს და სულ არ იყო პანდემია მაშინ, როდესაც ჩვენ ონლაინით მუშაობდი და ქალბატო ნინო იყო ასე ვთქვათ ინოვატორი ამ საქმეში და ძალიან კარგად იყო მორგებული ონლაინ სივრცეს. ეს ადამიანი ავსტრიიდან ისე გვიდგას მხარში ჩვენს და ჩვენს კომპანიას, თითქოს ჩვენს გვერდით ყოფილიყოს. თქვით ქალბატონო ნინო. უღრმესი მადლობა ქალბატონო მზია ასეთი წარდგენისათვის. მოგესალმებით ყველას ჩვენ სტუმრებს, Skyway-ებს, ჩვენ სპიკერებს და მინდა ყველას გისურვო ძალიან დიდი დიდი წარმატება. Skyway-სა და მისი ტექნოლოგიის შესახებ ინფორმაციის პირველადი მიღებისას იმდენად გამოუცა მისმა იდეამ, მისმა ისტორიამ, ჩანაფიქრის გამბედაობამ და მასშტაბებმა, ამავე დროს მისმა ფუტურისტულმა დიზაინმა და განსაკუთრებით კი მისმა უნიკალურობამ და უსაფრთხოებამ სხვა უკვე არსებული ტრანსპორტების სახეობებთან შედარებით, რომ ერთი წუთითაც არ დავფიქრებულვარ და გავხდი Skyway-ის ინვესტორი. ყოველთვის ვზრუნავდი მცენარეებსა და ცხოველებზე, აი ვოცნებობდი საგზაო უსაფრთხოებაზე და მართლაც მომეცა შესაძლებლობა
арачвоглобривим шесадлевло баро миллиону бит адамиантан эртат эпохис квелазе гуантебулу шоупавари пировнебис да аршемешиндеба ам ситквис ткмис гениалури адамианис батон анатоли юницкис хэмзванелобит მივიღო მონაწილეობა მთელი მსოფლიოსათვის უსაფრთხო მომავლის შენების საქმეში. მე ამ კომპანიაში დავინახე ინტელექტუალური ტექნოლოგია, დავინახე და გავეცანი ხალხის დაფინანსების კრაუდფანდინგის ძალას, დავინახე რასებისა და რწმენათა ერთობლიობა. Ам проект ва упервелес овлиса мумцацудна бизнеси сфероши, ромлис ганац ме ძალიან шорс видеки. Мумца имеди да шесадзлеблоба узрунуэлко арамарто чеми момавали, арамед рацтавария чеми швилебиса да швилешвилебис момавали. Мачука усапртхоебис имеди планетис экологии шенарчунеби сакмеши. Меда чеми оджахис цевербма эта побриват $20,000 ინვესტიცია გავაკეთეთ, რადგან დავინახეთ ამ პროექტის რეალობა და მომგებიანობა. პროექტმა ძალიან ბევრი ახალი მეგობარი შემძინა, რისთვისაც ამ პროექტს უხდი დიდ მადლობას. ამ მეგობრებმა გამამდიდრეს თავიანთი შემართებით, ცოდნით, მეგობრობით და ძალიან ესეთი კარგი დადებითი ემოციები. Რა თქმა უნდა, ყველა ჩვენთაგანი გეგმავს რაღაცა სამომავლოდ, მეც გეგმავ, რომ განვითარო შესაძლებლობის და გვარად უნარჩვეები ამ ბიზნესის სფეროში, ჩემი ქვეყნის, ჩემი ოჯახის აკეთილდღეოდ და მინდა ძალიან ჩემი წვლილი შევიტანო მეორე დონის ტრანსპორტის განვითარებაში. გეგმავ გავიზარდო კომპანიასთან ერთად, რომელიც ჩვენს თვალწინ глобалур сатранспорто индустрият იქცევა და მივიღო და ვესარგებლო ყველა იმ უპირატესობით და სიკეთით, რასაც ის გვთავაზობს. გმადლობთ ყურადღებისათვის და ყველას გისურვებთ გახდეთ ჩვენი ამ გლობალური ინდუსტრიის წევრი. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ ნინოს ასეთი სიტყვისთვის, მხარდაჭერისთვის ძალიან დიდი მადლობა. Мы თქვენ წარმოგიდგენთ შემდეგ გამომსვლელს, ქალბატონ ლელა სიხარულიძეს, ადამიანი რომელიც ახლა მოგვესალმება იტალიიდან, ადამიანი რომელიც დღეს არის კომპანიის სპიკერი, მსხვილი ინვესტორი და ერთ-ერთი პირველი რომელიც გამოეხმაურა ასევე უცხოეთიდან ჩვენს მუშაობას, ჩვენ მხარდაჭერას და ჩვენს პროექტს. ქალბატონ ლელას მინდა გადავცე სიტყვა. Მადლობთ ქალბატონო ბზია. მოგესალმებით მეუბრებო, მოგესალმებით სტუმრებო, მოწვეულო სტუმრებო, იტალიის ქალაქ პიზიდან, ეს ულამაზესი ქალაქია, მე ძალიან მომწონს ზაქაობა. Მინდა მოგესალმოთ. Buonasera tutti amici italiani, buonasera tutti ospiti nostri e YouTube canale. Va bene. Განვაგრძობ ქართულად, ჩემ მოსალმების შემდეგ მინდა გითხრათ, რომ პროექტი Skyway შემოვერთდი 2019 წლიდან. კომპანია Skyway გახლავთ ინოვაციური თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვილი ტრანსპორტი და მისი ინფრასტრუქტურები. ის ახალი სიტყვა ტრანსპორტის ისტორიაში და დღესდღეობით ვით უკონკურენტოა, დღევანდელი დღეა, არა მარტო დღევანდელი დღე, ის არის ხვალინდელი დღე და ის არის მომავალი. ის აბსოლუტურად აგვარებს დღევანდელი დღის გადასახედით მსოფლიოში არსებულ ყველა პრობლემას ტრანსპორტთან არის დაკავშირებული. ამიტომ, რადგანაც მე მომეცა საშუალება და ბედნიერება იმისა, რომ შემომეთავაზა ასეთი პროექტი, რომ გითხრათ, რომ შევხედე მის მასშტაბურობას, გლობალური პროექტი იყო და მისი სიღრმეები გავითავისე, დიდხანს არ დამიყოვნებია და ქალბატონო ზიამ როგორც აღნიშნა, მალევე გავხდი ინვესტორი და მომავალში რა თქმა უნდა ველოდები დივიდენდებს, რაც აბსოლუტურად ვთვლი, რომ ჩემი და ჩემი ოჯახის კეთილდღეობის გარანტი იქნება. ამავე დროს მინდა აღნიშნო, რომ კომპანია მომცას შესაძლებლობა მონაწილეობა მიიღო პარტნიორულ პროგრამაში, რამაც გაზარდა ჩემი ბონუსური შემოსავლები
ამავდროულად მომცას წავლების შესაძლებლობა დღე და მინდა აქვე აღვნიშნო რომ ისეთი სიურპრიზი იყო ჩემთვის რასაც დიდი ხანია ვოცნებობდი ასე ვთქვათ და მინდოდა კოუჩინგი მესწავლა ისე ღრმად როგორც ეს ხდება კომპანიაში და მან შემომთავაზა სწავლება ევროკოუჩინგის სწავლება დღეს ვეწაფები ამ კოუჩინგის პროფესიას და გახლავართ ამავე დროს ევროკოუჩინგის სწავლების თანამოდელზე რაც საშუალებას მაძლევს არა მარტო ჩემი პიროვნების გაზრდის და პროდუქტიულობის არამედ გავიზარდო ჩემი ბიზნესი ჩემი შემოსავალი და ვეხმარო სხვა ადამიანებსაც. Გამაცლო ძალიან ბევრი საინტერესო ჭკვიანი, გონიერი ადამიანი, გულისხმიერი ადამიანი და დღესდღეობით მყავს სერიოზული გუნდი და მუშაობ ამ გუნდთან ერთად Skyway-ის განვითარებაში, გეგმა მომავალშიც რომ უფრო გავზარდო გუნდიც და ჩვენი შემოსავლებით. Ამავე დროს გახლავართ როგორც ქალბატონმა მზიამ აღნიშნა კომპანიის Skyway-ის ეს სპიკერი და ვაწვდი ინფორმაციებს ტექნოლოგიების შესახებ და მინდა აქვე ჩაურთო რომ აი ზუსტად ეს ჩვენი პრეზენტაციები ეხება იმ ყველა სიახლეს რაც ჩვენთვისაც ზოგჯერ ძალიან სიურპრიზია აი მაგალითად დღესდღეობით ვლადიმერ მასლოვმა იმდენი სიურპრიზები გვითხრა რომ მომავალი პრეზენტაციაზე ძალიან ფართო და ღრმა თემები გვექნება ამასთან დაკავშირებით. შემდგომში მომავალში გეგმავ რომ ჩემი შემოსავალი გავზარდო მნიშვნელოვნად და გეგმავ ამავე დროს რომ კომპანიას შემოვერთო უცხოელი ინვესტორები ვიმუშაო რა თქმა უნდა ჩემს გუნდთან ერთად და ვფიქრობ მომავალში ეს გუნდი რა თქმა უნდა გავზარდო და დავეხმარო ყველა ადამიანს და ამავე დროს მინდა ჩემი სანოპარი ოცნებაც გითხრათ. ალბათ ამ ოცნებას ამდე ხანსაც ავისრულებდი რომ არა კომით პანდემია და დიდი სურვილი მაქვს მოხდე უშუალოდ შარში და დუბაიში და ამასაც ალბათ მალე ავისრულებ. აი გამოსლებ აღნიშნეს კიდევაც როცა იქნება უკვე ეკოპესტი ალბათ ეს შემოდგომა მოხდება და უშუალოდ მე თვითონ გავისეირნო ჩემი თვალით ვნახო როგორც ინვესტორმა ეს თანამედროვე უკვე ექსპლუატაციაში გასული ტრანსპორტი და ვიმოგზაურო ამ ტრანსპორტთან ერთად დიდი დიდი მადლობა ქალბატონ ლელას ასეთი გამოსვლისთვის და მხარდაჭერისთვის დიდი მადლობა მეგობრებო ჩვენს პროექტში Skyward Community-ში აი ამ კონკრეტულად ამ თემასთან დაკავშირებით კონკრეტულად აი ამ კომპანიაში ძალიან დიდი ტალღა არის ადამიანების რომლებიც მუდმივად მოდიან ინტერესდებიან გვიერთდებიან ინვესტორები ხდებიან აქტიურად იწყებენ მუშაობას და მე მინდა თქვენ წარმოგიდგინოთ დღეს ადამიანი რომელიც არის აბსოლუტურად სრულიად ახალი მოსული მაგრამ ძალიან დიდი ენთუზიაზმით ჩაერთო ჩვენს პროექტში აქტიური ქალბატონი უკვე კვალიფიციური ქალბატონი ქალბატონი მარიამ არაქელაშვილს მინდა მირცე სიტყვა ჩაო მოგესალმებით იტალიის ერთ-ერთი უმშვენიერესი ქალაქ სენეგალიდან მე ემიგრანტი ვარ დასახული მიზნების მისაღწევად კი რთული, რუტინული და მძიმე შორიგზის გავლა მიწევს. ამისათვის გადავწყვიტე შევქმნა საკუთარი ბიზნესი და მოვიძიო დამატებითი შემოსავლები, რათა დროულად დავბრუნდე ჩემს ოჯახსა და მონატრების სამშობლოში. ამ ზებნაში აღმოვაჩინე ახალი ინოვაციური ეკოლოგიური ტრანსპორტის Skyward Community-ის კომპანია და მხარი დავუჭირე მას. მნიშვნელოვანია, რომ მომეცა შესაძლებლობა გამხდარიყავი საუკუნის პროექტის ინვესტორი. შევიძინე გარკვეული რაოდენობის აქციები, ხელმისაწვდომ ფასად, მაღალი დისკონტის და გადახდის გამარტივებული მეთოდით. ყურადღებია ის, რომ კომპანიას აქვს ბიზნეს მარკეტინგის გამართული და მომგებიანი სისტემა მენეჯმენტი, რომლის საფუძველზეც ვიღებ მოზიდული ინვესტორების რეფერალური საფეხურები რომ ძალ ანაზღაურებას. ხარი დავუჭირე კომპანიას, რადგან წინ არამარტო ფინანსური სარგებელი, არამედ პიროვნული ზრდა განვითარებას მელოდა.
Эти обустереби, Еврокоучинг и Сайтошорису ассоциации, аккредите были коучеби с самзуанелоби. Амазе адрем, холодоц не басушемедло. Мотивация с мимаглоти факты, что мы эти чоулебриви адамьяны. Сам шоблодан шорс, мотхотели. Мария Маракелашули дрес, ашвалоба медлева. Вихо планеты с глобалури гаджансагебис проекти. Акционеры и мецеле дам хардам чери. Падаудги набиджи, вимокмедеда дроисм циремонакучи, нивгеп иронули зрда гануитареба, ариелу сапехурзе зрда да дамателити финансули шемусавлеби, шевкмени гунди, гавхти лидери да сакарцелос регионолоби гануитареби сабджос эври. Динамик, Тайвей коммунитма шемзина ахали метад саинтересо мегобреби. Маскаула бизнеси скетеба. Иребеулебебис цори гаданателеба. Дамук идебулебебис гарчева да умтавреси цурогор гавхте реализебули. Давчем флианобаши да мизан смилахтио умуклеси бзит. Гегмак идебупро гавзардо чем инвестициеби цилобриви раоденоба. Олав гавизардо карьеру лакда, мовизидо мети инвестори. Эс ойла перики, ирдапир пропорциулия, чеми оджахиста, чеми ахлобелеби финансурат узрунел копили момавлиста. Минда радше излеба мет адамьян завонос, кайве шесахет, мат шорис эмигрантет. Рата шедло, шиам циром матим зиме мушаобис пиробеби да, радше излеба мали айсуло ноцнебеби да, Забрудмен сакварел оджахепши. Оцнеба макс, ирвели веше садлублобобит танаве. Давестро экофестивард Марина Готаш да вимук зауро Дубайши. Кайвер коммунити амоцнебит астролебит сашуале басас момцем старт мумебули вар. Динамикаши хвалин дельдрес чем тав схедал, реализебул, армат эбул бизнесменат. Активур монатилеобас ребулок Сакартвелос регионалур ганвитарэбаши да варкхэл мокмеди, ромелис мхарс даучэс, ахалгазрда таобис мир шемушаобул инновациур проектэд. Рата упро мети ганвитарэба милчэц чэн сакварэл кэканэс. Мадлиэри варум агмова чинэ эс компания. Да мадлиэри вару хвэлайм монатилэс, хвэлайм адамианэс, ромелис гавицэнэ да ам мокле дроши мэ шевкмени чеми ахали мо вар реализебулы. Мадлоба ткэн. Талиан диди мадлоба, калбатон. Мариамс, могэс алмэбит, кидэ вэртхэл акэдан Италияши. Мэми дат квэнси нашэц армоват гину адамияни, калбатони кэтэван насхи дашвили. Ромэли царис армат эбули фермери. Да, амаведрос Талиан цармат эбули партнёри, эксперти компания Skyward Communities. Амаве дрос არის სპიკერი Skyward Communities. Მოკლედ ბრავალფეროვანი სტატუსები აქვს ამ ქალბატონს, მე მინდა მას სიტყვა მივცე, ქალბატონო კეთევან გისმენთ. გამარჯობათ. ძალიან მიხარია რომ ვარ Skyway-ის ინვესტორი, უძლიერესი ქართული გუნდის წარმომადგენელი და ერთ-ერთი დიდი სტრუქტურის ხელმძღვანელი. როგორც აქ აღნიშნა ჩემმა შეუდარებელმა კურატორმა მე ვატარებ პრეზენტაციას მირაპოლისის ვირტუალურ სივრციდან და ახლაც მინდა ორიოდო სიტყვა თქვა ამ ტექნოლოგიის შესახებ. გული არ მიცმეს. Skyway-ის სიმებიანი ტრანსპორტი. ეს არის ინოვაციური მიწისზე და მეორე დონეზე აყვანილი, სწრაფი, კომფორტული, ვირტუალურად ლამაზი, ყველა კლიმატს მორგებული, ადვილად ინტეგრირებადი. Ასე შენებლად იაფი, ტექნოლოგიურად გამართული, სენსორულად მართვადი მემანქანის გარეშე. ყველა ამ შესანიშნავ ღირსებებთან და სიკეთესთან ერთად, რა თქმა უნდა, Skyway-ის ტრანსპორტის მთავარი ღირსება მაინც არის ეკოლოგიურობა, მეგობრებო. Ის არ საჭიროებს მიწის წიაღიდან მოპოვებულ საწვავს, ბენზინს, დიზელს, გაზს, რაც ასე ძალიან ცუდ ეკოლოგიურ გარემოში გამყოფებს დღეს მთელ მსოფლიოს. Მას არ აქვს მავნებელი
გამონაბოლქი. მას აკუმულირებადი სისტემებით ისი იგი დღის სინათლეს, ის ენერგიას გარდაქმნის ელექტროენერგია და აი ამ ელექტროენერგიის საშუალებით გადაადგილდება. მითხრა გითხრათ, რომ თამამად შემიძლია თქვა, რომ Skyway-ის სატრანსპორტო ტექნოლოგია ეს არის 21 საუკუნის უმნიშვნელოვანესი პროექტი, ყველაზე დიდი საოცრება. მასზე პირდაპირ არის დამოკიდებული ჩვენი კეთილდღეობა, ჯანმრთელობა, ჰაერის, გარემოსა და ეკოლოგიის სისუფთავე, ფინანსური სიძლიერე ჩვენი და ჩვენი ოჯახების. მისი დანერგვით და განვითარებით დედამიწა გაჯანსახდება ეკოლოგიურად და რაც ყველაზე მთავარია, რაც ყველაზე კარგია და რაც ყველაზე მეტად სიამოვნებს და მახარებს, ეს მოხდება ჩვენი ძალისხმევით, ჩვენი უშუალო მონაწილეობით. აი ესაა მთავარი, მეგობრებო, რომ ჩვენ ვიღებთ ამ მართლაც და უდიდეს ინოვაციაში მონაწილეობას და ჩვენ ვიქნებით ერთ-ერთი პირველები, ვინც ამისთვის გადადგა ნაბიჯი, ვინც ამისთვის ჩადო მთელი ენერგია და მთელი თავისი ძალა აი ამ პროექტის განვითარებაში. Skyway-ის დახმარებით მინდა პიროვნულად განვითარდე. ვიმოგზაურე აქ ბევრმა აღნიშნა, ვიმოგზაურე ევროპის და აზიის ბევრ ქვეყანაში. აქ ამ ქვეყნებში შევიძინე ასობით მეგობარი და კოლეგა და ძალიან გახარებული ვარ ყველაფერი აი ამ სიახლებით, რაც შემს ცხოვრებაში ბოლო 3 წლის განმავლობაში მოხდა, რაც მე ამ კომპანიაში მოვედი, რაც აქ დაუფუნდი, რაც ვღებულობ მის განვითარებაში მონაწილეობას და რაც სავსე ვარ სტაბილტილებებით და ემოციებით. მეგობრებო, მე დღეს ვარ ევროპის კოუჩთა ფედერაციის წევრი და სერტიფიცირებული კოუჩი. ეს ყველაფერი მოხდა Skyway-ის დახმარებით, მისი უშუალ მონაწილეობით. მე გავზარდე ჩემი გუნდი, მოვიზიდე მსხვილი ინვესტიციები და გავხდი Skyway-ის ექსპერტი. ახლა მე უკვე კეთილგონიერულად მოქმედებ. ყველა სფეროში თქმის, რომ კეთილგონიერულად მოქმედებ და ჩემი ბიზნესიც რა თქმა უნდა ბევრად უფრო მომგებიანია. მაქვს გამოკვეთილი მიზანი. არ ჯერდები დღევანდელს ასეთ მაღალ საფეხურს, ექსპერტობასაც აღარ ჯერდები, წარმოგიდგენიათ, და მინდა გავხდე ტოპ ექსპერტი. ეს ისევ და ისევ ახალ მოწვევებთან და ინვესტიციების მოზიდვებთანაა დაკავშირებული. მე მზად ვარ ამისთვის. მზად ვარ ბოლომდე გამოვიყენო მთელი შემი შესაძლებლობები და ბოლომდე დავიხარჯო. Skyway-ის სიმებიან ინოვაციურ ეკოლოგიურ ტექნოლოგიასთან ჭიდრო კავშირში ვხედავ მე ჩემს მომავალს. ჯერ ამის განვითარების და გამარჯვების. ვიცი რომ მე როგორც აი ამ უდიდესი და უძლიერესი კომპანიის მეწილე და თანამფლობელს მექნება სოლიდური შემოსავლები დივიდენდების სახით. და აი აქედან, აი ასეთი მდგომარეობიდან, ფინანსური სტაბილური შემოსავლებიდან, ვისხოვრებ საინტერესო ცხოვრებით. ბევრ კეთილ სურვილს ავისრულებ. და ეს კეთილი სურვილები დღემდე მხოლოდ ოცნება იყო ჩემთვის. რა თქმა უნდა, ქველმოქმედებასაც შევძლებ და დაвихმარები გაჭირებულ ადამიანებს. და მე მჯერა, რომ შორს აღარ არის ეს დრო, როდესაც კომპანია იქნება საერთაშორისო ბირჟაზე, ჩვენ მივიღებთ უაღრესად დიდ სიკეთეს და მე ვიტყვი, რომ იმ ცნობილ ფრაზას ვიტყვი, თუნდაც ჩემთვის გულში მე მოვედი, ნახე, გავიმარჯვე. მადლობა Skyway-ის, აი ასეთი მიმზიდველი მომავლისთვის, რომელიც გელოდება ჩვენ ყველას, თითოეულს, ვინც აქ ვართ, მოღვაწეობს და თუნდაც უბრალოდ მხოლოდ ინვესტორებიც ვართ. მადლობა თქვენ ყველას, მეგობრებო, რომ ხართ ჩემს ცხოვრებაში და ხართ ჩემს გვერდით, რომ უბრალოდ არსებობთ და ხართ. დიდი მადლობა ყველას. მადლობა. მადლობა ქალბატონ ქეთევანს. მეგობრებო, ჩვენ როგორც აღნიშნეთ და არაერთმა გამომსვლელმა თქვა, რომ კომპანიას აქვს ძალიან ბევრი ინსტრუმენტი იმისათვის, რომ მოგვეხმაროს მუშაობაშიც, ინფორმაციულადაც, ტექნიკურადაც და გვაქვს ეს ტექნიკური მხარდაჭერა. მიუხედავად ამისა, ჩვენს პარტნიორებში, ჩვენს ქართულ გუნდშიც არიან ადამიანები, რომლებიც
თავიანთი სურვილით, ოჯახის წევრებსაც კი ვთავენ ხოლმე, რომ მოგვეხმაროთ, როდესაც რაიმე ტექნიკური საკითხები გვაქვს გადასაწყვეტი და მე მინდა თქვენ წინაშე წარმოვადგინო ადამიანი, რომელიც არის ასე ვთქვათ ჩვენი ტექნიკური მხარდაჭერაც, იყო ასეთი სიტუაციები, როდესაც ვატარებდით პრეზენტაციებს და ღონისძიებებს, ეხლა კი ვართ ყველანი ონლაინში, მაგრამ ეს ადამიანი საკმაოდ დიდი მხარდაჭერა გაგვიკეთა ამ კუთხით თავის ოჯახთან ერთად, მე მინდა წარმოგიდგინოთ ქალბატონი ხათუნა მჟავანაძე. Спасибо, Калбатонамзия. Могесалмебит ყველას. Мне скайбе ის ტექნოლოგიებს მხარს უჭერი, იმიტომ რომ ეს პროექტი არის ეკოლოგიური, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი დღევანდელობისთვის, ასევე ჩვენი მომავლისთვის. Არის ეკონომიური და უსაფრთხო, რაც ასევე მნიშვნელოვანია, რადგან დღეს გვაქვს სავალალო მდგომარეობა პლანეტაზე სატრანსპორტო სფეროში. Და რა თქმა უნდა, აუცილებლად გვჭირდება ტექნოლოგია, რომელიც იქნება უპირველესად ეკოლოგიური, ასევე უსაფრთხოც, ეკონომიურიც და სწრაფიც. Მე ამ პროექტმა მომცა ახალ ადამიანებთან ურთიერთობები, პირადი განვითარება, ასეთ მნიშვნელოვან პროექტში მონაწილეობის საშუალება, შემოსავლები კომპანიიდან ბონუსების სახით და მომცა მომავლის იმედი. ვისწავლე როგორ ვიდგე მყარად, მქონდა საკუთარი თავის იმედი და ვიცხოვრო აქტიური რეჟიმით რეალიზებულად. მომეცა საშუალება მოხვედრილიყავი ევროკოუჩის საბაზისო ტრენინგებზე. ამით კომპანიამ შემიქმნა პირობები უფრო მეტი თვით რეალიზებისთვის. Гэгмам, რომ კიდე მეტა თავი მაღლა კვალიფიკაცია გავზარდე ინვესტიციები და უფრო წარმატებული გავხდე. მე დინამიკაში მეექნება Skyway-თან ერთად უფრო მეტი პროფესიონალური განვითარება მივიღო და ვიყოფ ფინანსურად უზრუნველყოფილი ჩემს ოჯახთან ერთად. Да там ჩემი მონაწილეობით შევიტანო ჩემი პატარა წვლილი პროექტის განვითარებასა და დანერგვაში. Მადლობა, რომ მომეცა საშუალება, ჩემი ემოცია გამომეცა და გისურვებთ ყველას წარმატებას. Მადლობთ. დიდი მადლობა ხათუნას, დიდი მადლობა. ეხლა მე მინდა წარმოგიდგინოთ ადამიანი ქალბატონი ხათუნა დათოშვილი, რომელიც მოგესალმებათ იტალიიდან. აქვე მინდა თქვა ორიოდე სიტყვა მასზე, იმიტომ რომ აქედან წასული ქართველები, მეგობრებო, არ ჯერდებიან იმ სამსახურებს და იმ საქმიანობას, იმ დატვირთვას, რაც საზღვარგარეთ მათ აქვთ და სულ განვითარებაში არიან, სულ ფიქრობენ ახალ პროექტებში მიიღონ მონაწილეობა, მიიღონ პირადული განვითარება, მიიღონ ახალი პროფესიები და ხათუნა დათოშვილი გამოირჩევა ამ კუთხით. ეხლა არის ახალი გამარჯვებული თავის პროფესიულ დარგშიც და მინდა მას წარმატება უსურვა და გადავცე სიტყვა ქალბატონ ხათუნა დათოშვილი. მადლობა. მოგესალმებით. ჩართული ხათუნა. გეთრავათ. ჩართული მაქვს ერთი წამით. ფუბაში ცდვა მოინა. მიკროფონი. ერთი წამი. ახლა ისმის? ისმის ჩემი ხმა? მაქ ისმოდა ისედა საკამერაა. კამერა ჩართეთ, კამერა, ხმა ისედაც ისმოდა. ება. გასწორდა. Прошу прощения, я выключил вам звук. У вас и колонки включены где-то, то есть у вас в ваш же микрофон попадает звук откуда-то. Это может быть трансляция из YouTube или еще откуда-то. Отключите у телефона или у компьютера звук полностью, и тогда начинайте говорить, пожалуйста. Так, Хатуна. Мы не слышите? Так, теперь не слышим, слышно? Да. Да, у вас почему-то хорошо. Было два аккаунта. Слушаем вас. Окей. Могесалмебит Наполитан. Мне скай проект мхарс вучер, радган исе мсахуреба пирдапир сицоцхлес ам планетазе, ჩვენ სიჯანსაღეს და მაღალ ტექნოლოგიურ განვითარებას. Ам პროექტმა ყველაზე მნიშვნელოვანი რაც მომცა ჩემთვის, ეს არის პიროვნული განვითარების და ასევე რეალიზების საშუალება. შემიცვალა ხედვა აწყოსა და მომავლის მიმართ. Და რა თქმა უნდა, ამ კომპანიაში გეგმა გავხდე ტოპ ექსპერტი, ვიმოგზაურო დუბაიში საქმიან შეხვედრებზე და ასევე შესაძლებლობის პირველივე შესაძლებლობის თანავე ხემძღვანელო Sky Office Naples-ში.
ჩემი დინამიკა SkyWay-თან ერთად იქნება ამ ტრანსპორტის დანერგვა ყველა განვითარებად და მოწინავე ქვეყანაში. Და ვფიქრობ, რომ მალე მთელს პლანეტას მოიცავს Sky ტრანსპორტის გზები. ძალიან მომწონს ეს კომპანია, რადგან დღეს ვღებულობ შემოსავლებს ბონუსური დარიცხვების სახით და მომავალ შემოსავალს კიდევ ხედავ ყოველი განხორციებული პროექტიდან ასახულ დივიდენდებში. Რაც ჩემთვის უდიდესი мотиваცია არის, კიდევ უფრო გავზარდო ჩემი გუნდი, გავზარდო ჩემი აქციების რაოდენობა და აი ამ პროექტში, ასეთი გლობალური ეკოლოგიური პროექტის მეშვეობით, მე ჩემს შვილებს და მთელ სამყაროს ერთდროულად ვეუბნები მიყვარხარ. Vi saluto da Napoli. Sostengo la tecnologia di Skyway sperando in un futuro migliore. Questa compagnia ci prospetta vita lunga e salute. Lo sviluppo tecnologico sarà disponibile per tutta l'umanità. Lo sviluppo tecnologico è molto importante. Skyway mi ha reso più intraprendente e sicura nella comunicazione. Per questo credo di poter diventare una persona importante nell'azienda. Viaggiare spesso per raggiungere Dubai oppure avere un ufficio personale a Napoli. La mia dinamica collaborazione è importante per l'introduzione di Sky Transport sia nei paesi già sviluppati che in quelli in via di sviluppo tanto da raggiungere il mondo. Mi piace questa azienda perché oggi beneficiamo il metodo di accumulo dei bonus e in futuro mi aspetto entrare sotto forma di dividendi. Il progetto attuale è già utile alla mia formazione. Infatti, ho già creato un gruppo di collaboratori e spero che diventi sempre più grande. Questo è il mio progetto. Grazie per tutti, per tutto e saluti a tutti. Ciao, ciao. Urmesi madloba. Спасибо всем. Madloba, Khatunas, ძალიან დიდი მადლობა. გვიამაყებით ნამდვილად, რომ აი ესეთი ენთუზიაზმით ხართ. საზღვარგარეთ ქვეყნიდან წასულები და ყველაფერში გაქვთ წარმატება. გილოცავთ კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა. მე მინდა ახლა თქვენს წინაშე წარმოვადგინო ქალბატონი თია შუბითიძე, ადამიანი დაუღალავი, თავისი ქვეყნისთვის, თავისი ოჯახისთვის, თავისი შვილისთვის. დაუღალავი ემოციური მომღერალი ქალბატონი, თათაშორის ახლა რა გვაქვს საშუალება რომ გაჩვენოთ როგორ მღერის და მე მინდა მას სიტყვა გადავცე, მივესალმო ქალბატონო თია გთხოვთ. Გმადლობთ, მოგესალმებით აქ ყველა მყოფ ინვესტორს, წარმატებულ საღამოს გისურვებთ. დიდი მადლობა სიტყვისთვის. პირველი ჩემი შეხება კომპანიასთან არა, მაგრამ ტრანსპორტთან იყო. და რომ ნახე ეს თვითონ ჩვენი ტრანსპორტი, იმდენად მოვიხიბლე, აი თავისმა ვიზუალურობამ იმდენად მომხიბლა, რომ აი მაშინ ვთქვი, რომ აი ეს ის არის, რაც მე მჭირდება, ულამაზესი. და მე გავიფიქრე, რომ რეალურ სამყაროში ოცნებები ხდება, მართლა ხდება, ალბათ ხდება, კი. და დავინახე, რომ ეს არის კომპანია, რომელსაც ჭირდება დანახვა, გააზრება, დაფასება და ამავდროულად გამოყენება, რა თქმა უნდა, სასიკეთოს მხრივ. დავიცი, კომპანია თავაზობს საზოგადოებას ახალ ინოვაციებს, ახალ სამყაროში. უჭერ მხარს, იმიტომ რომ ეკო პროექტია, რეალურია, ფინანსურად შემოსავლიანია, გარანტირებულია და დიდი პერსპექტივების მქონე კომპანია. კომპანიამ ძალიან ბევრი რამ მომცა. პირველ რიგში საკუთარი თავის რეალიზების შესაძლებლობა მოცა. ვიყო ყველა იმ მოვლენის განვითარების ეპიცენტრში, რაც კომპანიამ შექმნა, ქმნის და შექმნის კიდე მომავალში. კომპანიამ მომცა საშუალება დამენახა საკუთარი თავი სხვა რაკურსში. რაც მომეცა საშუალება ცოდნის გაღრმავების, რწმენის და მომავლის შეცვლის შესაძლებლობა. ოჯახის წევრების, ახლობელი ადამიანების და გარშემო მყოფების. ინფორმაციის სწორად გაცემამ მე დღესდღეობით შემოსავლებზე გამიყვანა. ფათაშორის. ძალიან ბევრი რამ ვისწავლე, პირველ რიგში მოთფინება, ვიღრმავებ ცოდნას. ვიღრმავ უკაცრავად, ვიღრმავებ ცოდნას.
სწავლობს წარმატებისკენ მიმავალ გზებს და გზებს რატო აი ესეთ მრავლობიჩი რატო თქვი იმიტომ რომ არის დივიდენდამდე არის რამოდენიმე გზა რომელიც მანამდე შემოსავლებზე გაგვიყვანს ყველა ინვესტორს არის ამის საშუალება და მაქსიმალურად ყველა ახალ მოსული ინვესტორმა უნდა იცოდეს ამის შესახებ და საკმაოდ დივიდენდების მოდი ასე ვთქვათ დივიდენდებზე შემოსავლები შეიძლება საკმაო რაოდენობის კონდეს ადამიანს თუ უნდა. რა დროს გადის ხვდები უფრო ფინანსურად დამოუკიდებელი. გეგმამ რა შეიძლება მეტი ინვესტორი იყოს ჩემს გუნდში. ეხლა 71-72 ადამიანი მყავს და უფრო მეტი მინდა, მეყო 500-1000, რა ვიცი, ძალიან ბევრი. ღმერთმა ინებოს. ბევრი სტატუსიანი ლიდერი მინდა რომ ყავდეს კიდევ. საუკეთესოა ის შეგრძნება, როცა იცი რომ ეს ემსახურები სიმართლეს. აი ეს სიმართლე კი სინათლეა. სინათლე წარმატებული გზის. და ეს ყველაფერი თითოეულ ადამიანს აძლევს დის შესაძლებლობას, რომ უზრუნველყოფილები იყვნენ, რადგან დღევანდელი ინვესტიციები ეს არის გარანტი მომავალი დივიდენდების. ეს ყველა ინვესტორმა უნდა იცოდეს და ყველა ადამიანმა, თუნდაც ახალმა მოსულმა. კომპანიასთან ყოველთვის ვიყავი დინამიკაში, მოდი ასე ვთქვათ. შესვლის დღიდან, ინვესტორობის დღიდან მე ვარ სულ განვითარებაში კომპანიასთან ერთად, სულ დინამიკაში ვარ. როგორც მეწარმე ვიძლევი, მაძლევს ვითარდები, მაძლევს საშუალებას იმისა, რომ ხვალინდელი დღე მქონდეს გარანტირებული. აი ეს ყველაფერი არის საუკეთესო. მადლობა კომპანიას, მადლობა ბატონ ანატოლის, მადლობა ბატონ მასლოს, ყველას აბსოლუტურად სათითაოდ გიხდით მადლობას ამ ხელა სიკეთისთვის, ასეთი შესაძლებლობებისთვის, რეალიზებისთვის და მომავალი, მოდი ასე ვთქვათ, ფინანსური გარანტიებისთვის. ძალიან დიდი მადლობა და წარმატებები ყველას. ძალიან მიყვარხართ. უღრმესი მადლობა. დიდი მადლობა თია, ძალიან დიდი მადლობა. მე თქვენს წინაშე მინდა წარმოვადგინო ადამიანი წეღანი იყოს ხათაშორის მართლობიტი საბჭოს წევრმა ახსენა, ძალიან საინტერესო მიმართულება ბატონ ალექსეი სუხადოვემა, რომ უნდა განვითარდეს და უკვე არის განვითარებაში ბროკერული სისტემა და იქნება სპეციალური სწავლება ამასთან დაკავშირებით. მე ხა მინდა წარმოგიდგინოთ ადამიანი უკვე პროფესიონალი ამ საქმეში. უკვე საქართველოს ბაზარზე ერთ-ერთი პირველი სწორედ ამ ბროკერულ სისტემაში, მას აქვს საკუთარი ბიზნესი უძრავი ქონების, მას აქვს უდიდესი გამოცდილება, ამასთან ერთად ჩვენს კომპანიაშიც არის ძალიან წარმატებული და საერთოდ მინდა აქვე აღვნიშნო, რომ ბიზნესის გამოცდილება, ცხოვრებისეული გამოცდილება და ეს ყველაფერი იმდენად ადგება ადამიანს ჩვენ კომპანიაში, რამდენადაც სხვადასხვა მიმართულებებია და ქალბატონმა მანანა ნარიმანიშვილმა ეს ყველაფერი მაქსიმალურად გამოიყენა ჩვენს კომპანიაში და არის ძალიან წარმატებული, კვალიფიციური ადამიანი და თანაც ძალიან დიდი მეგობარი ჩვენი კომპანიის. ქალბატონ მანანას მინდა გადავცე სიტყვა. მოგესალმებით ყველას, უღრმესი მადლობა ქალბატონო მზია ასეთი წარდგინებისთვის. Skyward Community-ის პროექტით დაინტერესდი ჯერ კიდევ 2017 წლიდან. ჩემი დაინტერესება განაპირობა პროექტის უნიკალურობამ. Skyway არის მართლაც ახალი ერა ტრანსპორტის ინდუსტრიაში, რადგან ნაწარმოებს აბსოლუტურად გამორჩეულ, განსხვავებულ ტექნოლოგიების უსაფრთხო და ეკოლოგიურად სუფთა ტრანსპორტს. გამოუცა პროექტის მასშტაბურობა. მივხვდი, რომ ეს არის ნამდვილად საუკუნის პროექტი, მომავლის ტრანსპორტი, კომპანია, რომელსაც არ ყავს კონკურენტი. აქედან გამომდინარე, გავხდი ამ გლობალური მასშტაბის ბიზნესის თანამონაწილე. ბედნიერად გრძნობ თავს, რომ ვარ მსოფლიოს დონის კომპანიის აქციონერი, ახალი ტრანსპორტის ტექნოლოგიების ინვესტიციების წინასწარმეტყველი. პროექტმა ხელი შემიწყო მრავალმხრივ გამთარებაში. შევიძინე საჭირო ცოდნა და უნარჩვევები. მომისა შანსი გამხდარიყავი კვალიფიციური ბიზნეს პარტნიორი. გავიარე ევროკოუჩინგის სწავლება, მომენიჭა სერტიფიცირებული კოუჩის წოდება სხვადასხვა მიმართულებით. გარდა ამისა, Skyway-ის კომპანიამ მომცა ის საშუალება, რომ მე მოგზაურა ცხრა ქვეყანაში. ვიყავი შარჟაში, დუბაიში, სადაც ჩემი თვალით ვიხილე აი ამ უნიკალური ტრანსპორტის დანერგვა როგორ ხდებოდა მშენებლობა. ამ პროექტმა მომანიჭა სიმშვიდე, ბედნიერების შეგრძნება, რომ მომავალში ნამდვილად ვიქნები უფრო მეტად სტაბილურად შემოსავლიანი და ფინანსურად უზრუნველყოფილი. თუმცა უკვე დიდი ხანია ვიღებ ფინანსურ ბონუსებს და საკმაოდ იზრდება ჩემი ბონუსები. პროექტში მონაწილეობით ვისწავლე ეფექტიანი და ლონგებიანი მოლაპარაკებები.
бизнес партнеровтан, а себе стори уртиерто би биде таму киде буле би адамианевтан. Момолашу гегма Роберт Скоелачени мекобари, ам компанија ши чартули инвестори гавте, ерте ти топ експерти, дал партој чени гунти шемат гелоба, каузардо чени инвестиције би капитали, а себе шему савле би каузардо, каузардо чени шедзенили цодена, да монат иоба ми виво схадасо проектевши. Кегмаром, чем бизнеси его супромонге бияни. Ахло мамалочи, радклам да велуде би саргебелс, дивиденде би сахет, чем и солидури инвестиции би стили смехедуид. А сером, Skyway, Skyntare, Брастанертат, мекнеба, сад мало дзлиери пина сори мамавали, чем и да, чем и ахло бле бистуис, раз нам дело тикнеба сад циндари, чем и мизнебис срули ганхорциле биса. Цармат еба сусур, Сакартвелос Гонс, Skyway – инновационный транспорт из бизнеса с гарантарибашей Нихуархар Пайлан. Цармотевый Пайлас. Мадлоба. Алиан диди мадлоба, Мананас. Алиан диди мадлоба. Минда цармогит гинот, чем деги гамом сулели, мегобребо, адамияни, ромелиц. Сва данарчен сакмьянобаши, садацки, дауцкей, дахели моуги диа, райме сакмьянобаши, сквелган цармотеба конда. Мюхедават и мисаро, тавис компанияши, тавис сакмьянобаши, сихо дзалиян цармотебули, ман гадацкой таром, Skyway истю сихо, и садамьяни саджиро, та из шемови дам компанияши, дауцирам хари, да акад зален ди цармотебас мияхция. Мткен цина шеминда цармоват гино, калбатони натия лундаридзе. Мы ориентируемся на трамвайные линии, вар компании с партнерами, квалификации, мастери. Продесят, мы матодес информация, компании с акциями, с дивидендами, шестах. Беори армии фикрия, да гахти компании с партнерами, от кончем уже с контакцией, тен, шехе беда, а мы дома гадал, пойде, а махал перспективу компании, си чеми тулили сочетан. Рату про чавур мавдуян проект, мы про давут моды, мы шестат лебо, вообще радган, ეს ტრანსპორტი არის ეკონომიურად მომგებიანი, ეკოლოგიურად უსაფრთხო, რომელსაც შეუძლია პლანეტის გადარჩენა. კომპანიასთან თანამშრომლობით გავხდი ტექნოლოგიის აქციონერი და ჩავერთე პარტნიორულ პროგრამაში, რომლის საშუალებაც მომცა კომპანიამ და ჩემი აქციების 70% ამ პროგრამით შევიძინე. Ძალიან მაინტერესებდა ამ ტრანსპორტით მგზავრობა, მისი დანახვა და გადავ წვიდე რომ წავსული ყავი მარინე გორკაში და იქ აუარება ასე ვთქვათ 10,000-ობით ადამიანის შემხედარე უფრო იმედი ჩამესახა ამ კომპანიამ და გეგმავ რომ წინ წავიდე ამ კომპანიაში თანამშრომლობ საქართველოს ძლიერ გუნდთან რომელიც საშუალებას მაძლევს მეტად განვითარების და წინსვლის და მინდა რომ ასე ვთქვათ გითხრათ და მჯერა ამ Skyway community-ს რომ ეს არის შესაძლებლობა ფინანსური სტაბილურობისა და საკუთარი მომავლის რწმენისა. გისურვებთ ყველას წარმატებას, შემომეგობრებო და კარგად სანახავთ. ხმარგო, ესმის ქალბატონო მზია. Мадлоба Натиас, минда царматебе вигисурот, меткоенц инаше цармовадген Адамиас, родесас Давицка, чо на проектис ганвитареба Сакартвелоши да, гвиндо да ром ყველაფერი ქონოდა ჩვენ ქართულ ენაზე, ყველაფერი რაც კი კომპანიას ქონდა შემოთავაზებული ჩვენი პლატფორმიდან, ეს არის ადამიანი რომელმაც დიდი მხარდაჭერა გაუკეთა აი ამ კუთხით სწორედ კომპანიას, არის ჩვენი ინვესტორი, არაჩვეულებრივი მეგობარი და წარმატებული ადამიანი, თქვენს წინაშე მინდა წარმოვადგინო ირმა დავითაძე. მოგესალმებით ყველას. Ძალიან მიხარია, რომ დღეს ამ მარათონში მონაწილეობ, ვარ კომპანიის აქციონერი და ამით გამოვხატავ ჩემს ხარდაჭერას. მაშინ მონაწილეობა პირადად ჩემთვის ნიშნავს ჩემი შვილებისა და შვილიშვილების უზრუნველყოფილ ცხოვრებას და კეთილდღეობას. Ეს არის ინვესტიცია მათ მომავალში. პროექტმა მომცა თვითრეალიზაციის შესაძლებლობა. Ძალიან შეუწყო ხელი ჩემს პროფესიონალურ ზრდას. Შემოსვლისთანავე კომპანიისგან მივიღე შემოთავაზება მეთარგმნა Skyward Community საიტი ქართულ ენაზე. ჩემთვის ეს იყო უდიდესი პასუხისმგებლობა და მინდა აღვნიშნო, რომ კომპანიაში არსებულ სხვა განყოფილებებთან ერთად სათარჯიმო განყოფილება ერთ-ერთი უძლიერესია, საიტი ითარგმნება 24 ენაზე.
და ეს პირდაპირ მიუთითებს, რომ კომპანია ფინანსური თვალსაზრისით საკმაოდ მყარად დგას ფეხზე, რადგანაც მან ამ კუთხითაც შექმნა სამუშაო ადგილები და ღირსეული ანაზღაურება შესთავაზათ არჩევნებს. ჩვენი სამუშაო არ გაჩერებულა პანდემიის პერიოდშიც კი. Გარდა ამისა გამიმართლა და საკუთარი თვალით ვიხილე მინსკის ცნობილი ეკოტექნოპარკი, რამაც წარუშლელი შთაბეჭდილება დატოვა ჩემზე და სიამაყის შეგრძნება დამეუფლა ასეთი უნიკალური და ძლიერი კომპანიის ნაწილი რომ ვარ. Სულ ახლა ხანს მომეცა საშუალება სხვა პარტნიორებთან ერთად გამევლო ასევე კოუჩინგის საბაზისო კურსი. Да, ძალიან დიდი სურვილი მაქვს მომავალში მოვინახულო შარჯის ინოვაციურ ტექნოლოგიურ პარკში, Skyways მშენებარე ეკოტექნოპარკით და ძალიან მინდა კიდევ უფრო მეტი წვლილი შევიტანო ამ უნიკალური პროექტის განვითარებაში, გავზარდო ჩემი საინვესტიციო პორტფელი და სხვებსაც მივაწოდო ინფორმაცია პროექტ Skyways შესახებ. Რათა რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა მიიღოს მონაწილეობა მის განვითარებასა და წინსვლაში და რა თქმა უნდა ყველას ჰქონდეს სარგებელი. Вусура проект ძალიან დიდ წარმატებებს და მადლობა ყურადღებისთვის. ძალიან დიდი მადლობა ირმა, დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ. ეხლა მე მინდა სიტყვა გადავცე ადამიანს ასევე იტალიაში, ქართველს, ადამიანები რომლებიც დაუღალავად ჩრომობენ იტალიაში და ჩვენი საამაყო ქართველები რომლებიც მუდმივად განვითარებაზე ფიქრობენ. ეს იყო ჩემთვის არაჩვეულებრივი აღმოჩენა, როდესაც მე გავიცანი ეს ქართველები რომლებიც არა ერთი საქმიანობით არიან დაკავებული, არამედ სულ განვითარებაში ან სულ სწავლაში არიან, ახალ პროფესიებს იძენენ და აი სწორედ ქალბატონი ნანა შუბითიძე არის მაგალითი ერთ-ერთი მათ შორის, მე მინდა რომ მას სიტყვა მერცე. მადლობთ ქალბატონებზია. მოგესალმებით ყველას. მე კომპანია Skyward Community მაძლევს საშუალებას ჩავერთო ამ უნიკალურ პროექტში. ვიყო აქციების მფლობელი და გავიდე ფართო საზოგადოებაში. Ам компанияში მოვედი თითქმის 1 წლის წინ და უკვე მაქვს ზრდა კომუნიკაციებში. ასევე განვითარება ბიზნესის სფეროში ვისწავლე ურთიერთობა ფასიან ქაღალდებთან. გავიგე რას ნიშნავს საერთოდ ინვესტიცია ასეთ სფეროში. გეგმავ უფრო ახლოს ფიზიკურ დონეზე როგორც ყველა, მათ შორის მეც ნახო და გავეცნო მომავლის ტრანსპორტს. აქ არის საშუალება რომ გავზარდო შემოსავლები და ამიტომ მიზნად მაქვს ავაწყო ბიზნესიც ამასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა. ეს კომპანია მაქსიმუმ სტეპს ჩვენს მრავალმხრივ განვითარებაში. საშუალება მოგცა გავიაროთ კოუჩინგის კურსის უფასო სწავლება ქალბატონ მზია კერესელიძის ხელმძღვანელობით. დიდი მადლობა მას. ნამდვილად დიდი ადამიანი ბრძანდებით სამაგალითო ჩვენთვის. Садат მივიღე პიროვნული ზრდა, ვისწავლე ადამიანებთან ურთიერთობა, აგრეთვე როგორ ვაწარმოო მოლაპარაკებები, რაც აუცილებელია ბიზნესის მართვისთვის. გამიჩნდა ამბიცია Skyways ბიზნესის გარდა, ჩემი შესაძლებლობები სხვა ბიზნესშიც მოვსინჯო, ასევე ვაპირებ გავზარდო საკუთარი ინვესტიციები, იმიტომ რომ შევცვალო და გავიმჯობესო ჩემი და ჩემი ოჯახის მომავალი. Წარმატებებს ვუსურებ კომპანიას და თვითოეულ ადამიანს, ვინც სულ პატარა წვლილი მაინც შეიტანა კომპანიის განვითარებაში. ასევე ქალბატონ ზიას და ქართულ გუნდს მიამაყებით, ძალიან მიყვარხართ. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ნანას, ძალიან დიდი მადლობა. მეგობრებო, ჩვენ კიდევ ყავს პარტნიორები სხვადასხვა ქვეყნებში, რომლებიც ახლა ფიზიკურად ვერ ჩაერთვნენ, მაგრამ მე მინდა თქვენს წინაშე ახლა წარმოვადგინო ადამიანი. რომელიც არის ჩვენი კომპანიის მე ასე დავარქმევდი სერიოზული ბურჯი, რომელიც არის წარმატებული ადამიანი სხვა კომპანიებში, აქვს თავისი პირადი პროფესია, რომელშიც ძალიან წარმატებული არის და არაერთი ღვაწლი, არაერთი საქმიანობა, რომელიც ჩვენს კომპანიაში წარმატებით განხორციელდა საქართველოს გუნდში, არის მისი დამსახურება. არის ექსპერტი კომპანიის, წარმატებული ექსპერტი და კიდევ ვიცი რომ კიდევ უფრო დიდი წინსვლა და წარმატებები ელოდება წინ. მე მინდა ქალბატონი მანარა წარმოგიდგინოთ დეისაძე. დიდი მადლობა ქალბატონო მზია ასეთი წარდგენისთვის. მე ნამდვილად მინდა რომ გავამართლო თქვენი ეს წარდგენება ყველანაირად. მე მოხარული ვარ რომ დღეს მონაწილეობას ვიღებ ამ მარათონში. და მინდა გითხრათ რომ მე ყოველთვის მქონდა ძალიან დიდი სურვილი რომ დიდ კომპანიაში მქონოდა ინვესტიციები ჩადებული და მართლაც ეს სურვილი ამისრულდა და ოცნება ავისრულე როცა 3 წლის წინ გავხდი Skyways ინვესტორი.
Ам грандиозул проектс мхарс уджер, имитом ром экологиори катастрофис саукунеши, ძალიან დიდი პრესტიჟია ამ პროექტის მხარდაჭერა რითაც მე მაქვს შესაძლებლობა წვლილი შევიტანო შთამომავლობის ეკოლოგიური გადარჩენის საქმეში რაც პირადად ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს საკითხი ძალიან მნიშვნელოვანია ვარ ასევე ინოვაციური ტრანსპორტის ტექნოლოგიური ინვესტიციების წილის ინვესტიციების წილის თანამონაწილე ასევე მივიღებ დივიდენდებს ტრანსპორტის ექსპლუატაციაში გასვლის შემდეგ ყველაზე ცნობილ პრესტიჟულ პერსპექტიულ სატრანსპორტო სისტემებიდან Skyway არის ყველაზე ეკონომიური, ეკოლოგიური, უსაფრთხო და ინოვაციური ტექნოლოგია. ეს არის სფერო, რომელსაც კონკურენტი არ ყავს და აქვს ძალიან დიდი მომავალი. ეს არის გრძელვადიანი საქმიანობა გლობალური მასშტაბებითა და პერსპექტივებით. ეს არის პროექტი და მე ნამდვილად მიამაყება რომ ამ პროექტის თანამონაწილე ვარ რომელმაც შექმნა და მომავალში კიდევ შექმნის ახალ სამუშაო ადგილებს კომპანიამ მომცა საკუთარი თავის რეალიზების საშუალება ასევე მომცა საშუალება რომ პარტნიორული პროგრამის საბონუსო სისტემით გამეკეთებინა მსხვილი ინვესტიციები და მე ვარ დღეს მსხვილი ინვესტორი და როგორც ჩემი ასევე ჩემი ოჯახის წევრების მომავალში მომავლისთვის გამეკეთებინა ეს ინვესტიციები. კომპანიაში მოსვლის დღიდან მე მქონდა შესაძლებლობა მესწავლა და გამხდარიყავი ასევე კვალიფიცირებული ექსპერტი. Skyway-ის დახმარებით გავიარე ევროკოუჩინგის სამგანზომილებიანი ევროპული კოუჩინგის პროგრამა და გავხდი სერტიფიცირებული კოუჩი სხვადასხვა მიმართულებით. ხოლო ქალბატონ მზია კერესელიძის ხელმძღვანელობით კი გავიარე ევროკოუჩინგის საბაზისო კურსი და მიღებული ცოდნა და გამოცდილება დამეხმარება შემდგომ წარმატებაში. ასევე გეგმავ, რომ არ დავჯერდე მე ექსპერტობას და გავხდე ტოპ ექსპერტი. ასევე განვავითარო ჩემი საქმიანობა კოუჩინგის ხაზითაც, რომელიც არ მქონდა მე გამჟღავნებული და დღეს მინდა ეს გავაჟღერო. ასევე გავზარდო ჩემი ფინანსური შემოსავალი. Skyway-თან ერთად ხვალდა შემდგომ პერიოდში. მე ვხედავ ჩვენი და ჩვენი მომავალი თაობების ბედნიერ და ჯანსაღ მომავალს. დღეს მე ბედნიერი, მადლიერი და კმაყოფილი ვარ, რომ ვარ ამ უძლიერეს კომპანიაში და ვაკეთებ მნიშვნელოვან საქმეს, ადამიანებს ვაძლევ ინფორმაციას ეკოლოგიური უსაფრთხო ტრანსპორტის შესახებ, რომელიც გადაარჩენს სამყაროს. ყველას გისურვებთ ძალიან დიდ ბედნიერებას, ძალიან მიყვარხართ და მიამაყებით. მადლობა ყურადღებისთვის. ძალიან დიდი მადლობა მანანას და ძალიან დიდი მადლობა ყველა თითოეულის გამომსვლელს. ნამდვილად მიამაყება მე ეს გუნდი და მე მინდა გითხრათ მეგობრებო, სტუმრების საყურებლებოთ ვამბობ, რომ ეს ყველაფერი, რაც თქვენ დღეს მოისმინეთ, ეს არის მეგობრებო, უჯანმრთელესი, უჯანსაღესი აზროვნების ადამიანის ანატოლი იუნიცკის იდეოლოგია, რომელიც აქვს მას დანერგილი ამ კომპანიაში და ეს ადამიანები, რომლებიც აი ხა თქვენ წინაშე გამოვიდნენ და ეს არის უმცირესი ნაწილი მთელი კომპანიის, ერთ-ერთი პატარა ქვეყნის, ერთ-ერთი პატარა საქართველოს, ერთ-ერთი პატარა წარმომადგენლები პატარა გუნდით. არის ძალიან დიდი გუნდი, უძლიერესი გეგმებით, მომავლით, მეგობრებო, და მე მინდა კითხრა ჩვენ სტუმრებს, რომ ჩვენი კარები თქვენთვის ღია არის, გაგიწევთ დახმარებას, მოდით და დაინახავთ თქვენ თუ რას მიიღებთ ხვალ აი ამ კომპანიისგან. მინდა გისურვოთ ყველას ჯანმრთელობა პირველ რიგში, განვითარება, წარმატებები და ულამაზესი ცხოვრება. დიდი მადლობა. გაიხარეთ. მადლობა ყველას. ორმეტი მადლობა ყველას. ორმეტი მადლობა თქვენ. მადლობა და წარმატებები ყველას. ყველას გისურვებთ ძალიან დიდ წარმატებას და თქვენი სურვილების ასრულებას. წარმატებები ყველას. Мзия, дорогая, мы закончили? Да, все.
финал. Прекрасно, прекрасно. Спасибо большое всем за участие. Девушки, вы просто чудесны. Давид, как всегда. Спасибо, Артем. Спасибо вам большое за поддержку, за такую прямую трансляцию. Спасибо всем. Спасибо Ирине. Ирине, большое спасибо. Да. Спасибо, спасибо всем. Дорогие друзья. Спасибо, спасибо всем. Будьте здоровы. Пусть у вас в Грузии также и дальше прекрасно идут дела. Мы всех ждем в Грузию. Уже планирую, вот, или конкретно лично я уже планирую, потому что одна из разумных стран с правильным отношением к происходящему в мире. Спасибо, спасибо, Артем. Да. Все, будьте здоровы, всего вам доброго. Спасибо за поддержку, Артем, спасибо всем. Всего доброго, всего доброго и до встречи. Ирина, спасибо тебе. До встречи. Встретимся.